ჯგუფის შეხვედრა, ანუ ამ შეხვედრაში მონაწილეობენ მხოლოდ ის ადამიანები, ვინც სამუშაო ჯგუფის წევრები არიან. გარდა ამისა, ასევე ითქვათ, რაღაც ხელმძღვანელობა და ვინ მართავს სამუშაო ჯგუფს, ეს არის სამუშაო ჯგუფი, სადაც ერთხმად იღებს გადაწყვეტილებას, ვაჯამებთ სამუშაოს და ერთად ვიღებთ შემდეგ ნაბიჯებზე, ესე ვთქვათ, გადაწყვეტილებას. ჩემი ფუნქცია მთავარი არის, რომ ის რაც იყო თავიდანვე დათქმული, შემდგარ იყო დიალოგი არასამთავრობო და სექტორსა და კერძო სექტორს შორის და ჩემთვის განსაკუთრებით სასიხარულოა, რომ ამ ფორმატში ხდება უკვე 6 თვეზე მეტია საკითხების განხილვა, გარკვეულ შედეგამდეც მისული ვარ და იმედია საბოლოო შედეგზეც გავალთ. სანამ კითხვებზე გადავალთ, მე ასევე ვიტყვი, რომ ჩვენთან წარმომადგენლები არიან ეკონომიკის სამინისტროს წეაღის სააგენტოს წარმომადგენლები და გარემოსდაცვითი სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე ქალბატონი ნინო, რომელზეც ვიცი წინასწარ გაფრთხილებული ვიყავი, რომ საკმაოდ მნიშვნელოვანი შეხვედრა აქვს კანცელარიაში და იქ უნდა დაესწროს, თუმცა მნიშვნელობიდან გამომდინარე თავიდან ჩვენთან ერთად იქნება, ამიტომ ჩემი თხოვნაც იქნებოდა თუ რამე კითხვა გვაქვს სამნისტროსთან მიმართებაში შეგვიძლია თქვა თავიდანვე დავსვათ, სანამ ქალბატონი ჩვენთან ერთად არის და მე უკვე გავაგრძელოთ თქვა თუ რამე დამატებით კომპანიასთან ერთად. წარდგენა არავის არ ჭირდება, ყველა ერთმანეთს ვიცნობთ, არაერთხელ ხვდებით უკვე, ასე რომ შეგვიძლია დავიწყოთ და მეც რაღაც კითხვები რაც მაქვს, რა თქმა უნდა, ჩავერთვები, თუმცა ძირითადი ნაწილი ქალბატონიო და ბატონი ნიკა იქნებიან, რომელიც მომზადებული აქვს თავიანთი პოზიციები. მე მაქვს რაღაც მინდა განმარტება გავაკეთო. ჩვენ ძალიან ისეთი შეშფოთებულები ვარა, მაგრამ ძალიან არ მოგვეწონა ბოლო დროს RMG Gold-ში მიმდინარე მოვლენები. ჩვენ ვიცით, რომ შეიცვალა დირექტორი, გარდა ამისა, ჩვენი ჩამოსვლის შემდეგ კომპანიამ დაიწყო ესეთი აგრესიული PR კომპანია, რეკლამებს გულისხმობ, რა თქმა უნდა, რეკლამების გაშვების უფლებაც გაქვთ და ასე შემდეგ. მაგრამ ეს მოხდა ჩვენი ჩამოსვლის შემდეგ, ეს მაშინ, როდესაც კომპანიას არც დაინტერესებულა გაეგო რა აზრის იყო სამუშაო ჯგუფი, როდესაც ჩვენ ვიყავით თქვენთან, აი ეს შეხვედრაც არ იყო ჩატარებული. ისე გადიოდა პრაიმ ტაიმში რეკლამები, სადაც თქვენ კულტურულ მემკვიდრეობას და სოციალურ პასუხისმგებლობებს არ შევეხები კომპანიისას, იყო ეკოლოგიაზე საუბარი, სადაც ამბობთ, რომ გაქვთ 9 მილიონი ლარი დახარჯული და ჩამოთვლილი იყო ის სამუშაოები, რომლებიც თქვენ გაქვთ გაკეთებული. ჩვენ არ ვიცით, თქვენ 9 მილიონი ლარი გაქვთ თუ არა დახარჯული, კარგი იქნება და ბატონი კახა დამეთანხმება, რომ ალბათ აჯობებს აუდიტის ჩატარებას, ანუ ფაქტობრივად ის ჩვენ რაც ვნახეთ, დამთავრებული არაფერი არ არის, ჯერ არის მიმდინარე სამუშაოები, ჩვენ ძალიან ცუდად გვენიშნა, იმიტომ რომ RMG Gold-თან მიმართებაში საკმაოდ ცუდი გამოცდილება გვაქვს ურთიერთობაში და ჩვენ ვნახეთ, რომ როდესაც კომპანია იწყებდა ესე რეკლამების ესეთ სერიალს, ესე უმოკლეს დროში, ესე სწრაფად და ცვლიდა დირექტორს, ყოველთვის იწყებოდა ხოლმე ძალიან ცუდი პროცესები და ამით ყოველთვის ეს იყო ნიშანი იმისა, რომ კომპანია ცდილობდა თავი აერიდებინა იმ ვალდებულებებისთვის, იმ შეთანხმებისთვის, რომელიც იმ დროისთვის იყო. თქვენ მინდა საზოგადოებაში შევახსენებ, ასე იყო საყდრისის საფეთქებამდეც, ასე იყო ბნელიხების პროექტის დაწყებამდეც და ახლა არის ასე. ალბათ ჩვენ რაღაცა უფრო სხვა გარანტიები დაგვჭირდება უკვე ახალი ხელმძღვანელობისგან, რომ ვიცოდეთ, ალბათ გვეტყვით თუ გვაინტერესებს. თქვენ აპირებთ ისევ ამ ვალდებულებების შესრულებას თუ კომპანია დაადგება ახლა ისევ ძველ ნაცად გზას და ისევ დაიწყება, რომ აი რაღაცა ჩემი გაკეთებული არ არის, ეს არის წინა მენეჯმენტის და ასე შემდეგ. ეს ამაზე პასუხი ძალიან გვაინტერესებს და ქალბატონინოსთან გვაქვს შეკითხვა, ალბათ მოგვეცემა იმ საშუალებას, სანამ წავა ეს პირველ ისტორიულ სანაყაროს ეხება და კიდე რაღაცა ტყის თონდებს. ხო, ამ რეკლამაზე ხა მე არ მინახავს, მაგრამ ამაზე ჩვენ როცა ვიყავით ჩამოსული მაშინაც ვისაუბრეთ, უბრალოდ რეკლამაში როგორც ვთქვი, გაჟღერდა ციფრი რამდენი დაიხარჯაო. რაზეც თქვენგან ეს რაც დაგეგმილი იყო, მე რომ მოგვაწვდით დეტალებს, რამდენი დაიხარჯა, კარგია თუ გარე აუდიტის მეშვეობითაც იქნება ეს დადასტურებული, რომ ინფორმაციის სიზუსტეში ეჭვი არ შეეპაროს არავინ, რეალურად რამდენი დაიხარჯა. 9 იქნება 29 თუ 5, მთავარია შედეგს მივაღწიოთ და კომპანიის მხრიდან რაც დახარჯულია, ეს ციფრები გამჭირვალეთ ვიცოდეთ ჩვენც და იცოდეს ყველამ რეალურად რა თანხებზეა ლაპარაკი. დაგიბრუნებთ ესეთი სახით პასუხს. დირექტორის შეცვლა ამ ეტაპზე დაკავშირებულია ჩვენ ორ ძირითად აქცენტთან. ჩვენი პრიორიტეტების ნუსხაში შედის გადავაიარაღოთ და დავამსგავსოთ წარმოება თანამედროვე სტილის სამთო საქმიანობას. მოგიხსენებათ, მე წარმოებიდან მოვდივარ, 10 წელიწადზე მეტი მაქვს წარმოებაში მუშაობის გამოცდილება.
პრიორიტეტი არის ჩვენი ფაბრიკების გადაიარაღება და ახალი ტექნოლოგიების დანერგვა იმ ძველ ბაზაზე. ჩვენ ბორდიდან არ გადის ყოფილი დირექტორი, ის რჩება ამ ბორდში როგორც ერთ-ერთი დიდი რგოლის პასუხისმგებელი პირი. მენეჯმენტმა მიიღო როტაციაზე მხოლოდ გადაწყვეტილება და ამ შემთხვევაში ჩემი ფუნქცია წარმოებასთან ახლოს ყოფაზე გავაკეთეთ აქცენტი. ეს იყო ამის ძირეული შეცვლა. რაც შეეხება მეორე აქცენტს ჩვენი კომპანიისთვის, ყველა დავწმუნდით და ეს ჩვენი არ მინდა რომ პირფერობაში ჩამომირთვათ ჩვენი საერთო შეთანხმების, თქვენი ჩართულობის და საუბრობის ესე იგი დაჟინებული მოთხოვნით მივდივართ იქამდე რომ ჩვენ ამ გზას ვერ გადაუხვევთ ფაქტიურად სახელმწიფო იმდენად ძლიერად არის ამაში ყველაფერში ჩართული რომ ჩვენ ვერ აუქცევთ იმ მიწერილობას რაც ჩვენ გაგვაჩნია შესასრულებელი 3 წლის განმავლობაში მე იმედი მაქვს რომ ჩვენ ვითანამშრომლებთ მჭიდროდ ამ მიმართულებით და ყველა ის აქცენტი რომელიც ჩვენ აქამდე დავსახეთ გაგრძელდება ჩვეულ რიტმში არანაირი სხვა ის არ იქნება აქ. ხო, მე ხა ამაზე კომენტარს გავაკეთებ პირადად ჩემს საერთოდ არ აქვს მნიშვნელობა ვინ იქნება დირექტორი ეს თქვენი კორპორაციული ნაწილია თქვენ უნდა გადაწყვიტოთ ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის ის პროგრამა რაც შემოშევებული იქნა შესრულდეს და ზიანი ახალი ზედმეტი საუბარია რაც იყო იმას მაქსიმალურად აღმოიფხრას და ნუ პროგრამა საბოლოო ჯამში რაც შედგენილი იქნა გვაჩვენებს ამდენად ეს შედეგის მომტანი იქნება ფილტრატორები თუ კოლექტორები რაც დაიდგა ნამდვილად სამეშტავია ის უნდა ამუშავდეს და მე ვნახოთ და იმედი მაქვს რომ გამომუშავდება და შემდეგი დაბინძურება აღარ იქნება თუმცა ამას დრო გვაჩვენებს ქალბატონო თქვენ მინისტრის მოადგილესთან თუ გქონდათ კითხვა ხوارჯობია ხო დაუსვათ და ჩვენ რო ვიყავით მონიტორინგზე ძალიან კარგი საქმეა თუ მართლა ასე აკეთებს RMG ეს ეხება ისტორიულ სანაყაროს პირველი ნომერი სანაყაროა ხო ეს პირველ სანაყაროს როგორც ჩვენი გავიგეთ ანუ ეს ვალდებულებებში სანაყაროზე სამუშაოების დაწყება ხო და შემდგომში რეკულტივაციაც მგონი ხო არ იყო ვალდებულებებში არ ეწერა არა და ძალიან კარგად ვიცით რომ თვითონ აკეთებს თავის კეთილინებით კომპანია როგორც თვითონ გითხრეს და ჩვენ გვაინტერესებს რატომ არ ეწერა ვალდებულებებში ანუ გარემოსდაცვითი სამინისტრომ რატო არ გაითვალისწინა მე შემიძლია მე ვკითხო შეიძლება ეს კითხვა ესეთი იყოს ან ისეთი მაგრამ მე ვეკითხები მინისტრის მოადგილეს რატო არ იყო ვალდებულებებში ჩაწერილი ამ პირველი სანაყაროსზე თქვათ აი ეს რეკულტივაცია და ასე შემდეგ ანუ ჩვენ გვიჩნდება ესეთი შეიძლება გაგვიჩნდეს ესეთი ეჭვი შეიძლება გონევრულის რომ კიდევ ბევრი რამე არ იყოს შეტანილი ვალდებულებებში რისი გაკეთებაც რაც უნდა გაეკეთებინა RMG-ს ანუ ესე შეიძლება ითქვას ბევრი რამ დავაყენოთ იმიტომ რომ ეს სანაყარო არის ყველაზე მძიმე ხო რაღაცა დაბინძურებაც საკმაოდ ისეთი იყო დავამატებით თუ შეიძლება რა ქალბატონო ნინო მე ზუსტად მახსოვს ეს საუბარი თქვენ მართალი ბრძანდებით უბრალოდ აქ ჩარჩოში რომ მოვაქციოთ ეს წინადადება რაზეც ჩვენ თქვით რომ ცოტა ზედმეტს ვაკეთებთ ვიდრე სამინისტროს ქონდა მიწერილობა სამინისტროს პირველი წლის ფარგლებში ქონდა ჩვენთვის დავალებული რომ გააკეთეთ პროექტირების დონე იყო პირველი საწყისი ანუ პირველი წლის ჩვენი შესასრულებელი საქმიანობაში სამინისტროს უწერია რომ გააკეთეთ პროექტი და შემდგომი ეტაპებია მისი უკვე ფიზიკურ მდგომარეობაში მოყვანა ჩვენ წელს ვფიქრობთ რომ დავამთავრეთ როგორც პროექტირების ნაწილი ასევე გადავერთეთ უკვე კონკრეტულ საქმიანობაზე რასაც ვიცი არ გითხოვთ მაშინ ჩვენ ვიტყვით რომ არ იყო ვალდებულებებში გაწერილი ესე შეიძლება რომ ჩავერთო რადგანაც ანუ ჩემი სამინისტროს მისამართით არის კითხვა და ანუ გავცემ პასუხს აუცილებლად პირველ რიგში მოგესალმებით ბოდის გიხდით რომ ანუ შეზღუდული დროით ვარ მოსული და მადლობა ბატონ კახა თქვენ ამ შეხვედრის ორგანიზებისთვის მინდა ვთქვა რომ ანუ სამინისტრო ყოველთვის მზად არის კი არა და ღია არის იცით ქალბატონ ნინო თქვენ ესეთი პროცესებისათვის რაც შეეხება თქვენს კონკრეტულ კითხვას ჩვენ ყველა სანაყაროსთან დაკავშირებით დაუდგინეთ აბსოლუტურად ვალდებულება კომპანიას მე შემიძლია რომ წერილობით გაჩვენოთ რა თქმა უნდა ცხადია და ანუ მათ შორის პროექტის შედგენა რატომ იმიტომ რომ ჩვენ აუცილებელია რომ წინსწრებით ვნახოთ როგორი ტიპის პროექტი იქნება მათ შორის გეოლოგიური თვალსაზრისით თქვა წყლის დაბინძურების თვალსაზრისით და ასე შემდეგ შევაფასოთ ეს პროექტი და მხოლოდ ამის შემდგომ შეძლოს კომპანიამ რომ თქვა განახორციელოს უშუალო სამუშაოები
სამუშაოები. ანგარიშებში კომპანიას წარმოდგენილი ჰქონდა, რომ ანუ ამ ესეთი ტიპის პროექტი მათ შედგენილი აქვთ უკვე და სავარაუდოდ მე ვფიქრობ, რომ ანუ ამაზე არის საუბარი, რომ დაიწყეს უკვე უშუალოდ ანუ ადგილზე სამუშაოების განხორციელება, სანაყაროს ასე ვთქვათ სტაბილიზაციასთან მიმართებით, რომელსაც კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ჩვენ ადგილზე შევამოწმებთ და გადავამოწმებთ ყველაფერს დეტალურად, მათ შორის თქვენს ანუ კითხვებს თუ რამდენად უზრუნველყოფს თითოეული ეს ღონისძიება, რაც კომპანიამ განახორციელა, მას შემდეგ რაც ჩვენ ადგილზე ჩავატარებთ ინსპექტირებას დეტალურს და ვნახავთ სიტუაციას. და ცხადია, რომ ესეთი ინსპექტირება განხორციელდება აუცილებლად ყველა იმ შესრულებული სამუშაოს გასაკონტროლებლად, რაც უშუალოდ კომპანიამ ადგილზე ჩაატარა და იცით, რომ ეს შედეგები არის ყოველთვის ღია და თქვენ შეგიძლიათ ნახოთ, მას ამოწმებენ არა მხოლოდ ინსპექტორები, არამედ უშუალოდ დარგობრივი სპეციალისტები, ვისაც აქვს დარგობრივი ცოდნები შესაბამისი იმისათვის, რომ ნახონ რა ვითარება არის ადგილზე. ცხადია, თავისთავად, ანუ თითოეული საკითხი, რაც ჩვენ გაწერილი გვაქვს მიწერილობაში, პირდაპირ წერია ქალბატონინო, რომ პირველ რიგში უნდა მოგვიტანონ მოკლევადიანი გეგმა თავისი შესაბამისი პროექტებით და ყოველკვარტალურად უნდა წარმოუდგინოს სამინისტროს ანგარიში შესრულებული სამუშაოების შესახებ. ეს ანგარიშები არის საკმაოდ მსხვილი ანგარიშებია, ასე ვთქვათ, მოიცავთ როგორც განხორციელებულ ღონისძიებებს, ასევე შესაბამის პროექტებს, ვთქვათ, რა ტიპის ღონისძიებებსაც ახორციელებს კომპანია. ამიტომ ამ ანგარიშებს, რა თქმა უნდა, იხილავს სამინისტრო, არა მხოლოდ ერთი სტრუქტურული ქვედანაყოფი, რამოდენიმე სტრუქტურული ქვედანაყოფი სამინისტროს და თუ კი ჩვენ გვაქვს ხოლმე რაიმე ტიპის შენიშვნები, ამის შესახებ ვაცნობებთ ხოლმე კომპანიას აუცილებლად. ანუ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ანუ გარემოსდაცვითი სამინისტროს არ გამორჩენია არც ერთი პრობლემური ადგილი, ყველა სრულად არის გაწერილი ვალდებულებით. არა, ქალბატონინო და აი ყველა ეს ყველაფერი რაც ასახული არის მიწერილობაში, კიდევ ერთხელ მინდა რომ დავაზუსტო, რომ უფრო ფართო არის, ვიდრე ამას სანებართო პირობები მოიცავდა. ანუ დამეთანხმება ყველა ის ადამიანი, ვისაც ეს მიწერილობა ნანახი აქვს, რომ გაცილებით უფრო ფართო ვალდებულებებს მოიცავს, მათ შორის მოკლევადიანი გეგმების შემუშავების ნაწილში და პროექტების შეთანხმების ნაწილში და ანგარიშგების ნაწილში სამინისტროსთან, რაც იცით, რომ სანებართო პირობების ნაწილი არასოდეს არ არის ხოლმე, თქვენ მოგეხსენებათ. ეს ძველი ნებართვა არის, ძველი გაცემული ნებართვა არის და გაცილებით უფრო ფართო და დეტალური არის, ვიდრე ის არსებული სანებართო პირობები, რომელიც კომპანიას დარღვეული ჰქონდა და რომლის გამოსასწორებლადაც მას გაეგზავნა ეს მიწერილობა. თუ შეიძლება დავამატებ, რა თქმა უნდა, ქალბატონმა ნინო სწორად აღნიშნა, ჩვენი საქმიანობა არ შემოიფარგლება 3 წლით, ანუ 3 წლის მერეც ვაპირებთ ჩვენ გავაგზავნოთ როგორც მოპოვებითი საქმიანობა, ასევე გარემოსდაცვითი ღონისძიებებიც არ უნდა გაჩერდეს და უნდა გაგრძელდეს ჩვეულებრივი რიტმით. ამიტომ იმ 3 წლიან გეგმაში შეიძლება ვერ მოხდეს ყველაფერი ის, რაც არის საჭირო იმისთვის, რაც მჭირდება სამთავრობო კომპანიას. რაც შეეხება იმ სანაყარო, მეორე სანაყაროა პატარა შესწორება შევიტან. მეორე სანაყარო შეეხება იქ რეკულტივაცია ჯერჯერობით არ დაგვიწყია და ვერც დავიწყებდით, იქ დავიწყეთ მაშინაც კი, ანუ ჩვენ დავიწყეთ ჯერ მისი სტაბილური ფორმის მიცემა, რომ შემდეგ განხორციელდეს მასზე უკვე უშუალოდ რეკულტივაციის მეორე სანაყაროა, კი ბატონო. შესაბამისად, როგორც ქალბატონმა აღნიშნა, პროექტის გარეშე რეკულტივაციის განხორციელება ალბათ არ არის მისაღები არავისთვის. მე რა თქმა უნდა დავაზუსტებ, რომ რეკულტივაციის პროექტი აუცილებლად უნდა იყოს შეთანხმებული სამინისტროსთან. შესაბამისი დადგენილება არეგულირებს ამ საკითხს, სადაც პირდაპირ წერია, რომ სამინისტრომ უნდა შეითანხმოს და მხოლოდ ამის შემდეგ შეიძლება კომპანიამ განახორციელოს რეკულტივაცია. მე ერთს რაღაცას დავამატებ. კვარტალური ანგარიშები, რომელიც ახსენეთ, პირველ რიგში იმას უზრუნველყოფს, რომ ასე ვთქვათ, დააპდეიტებული იყოს ყველანაირი არა მარტო საქმიანობა, არამედ იგივე შენიშვნები სამინისტროს მხრიდან. ჩვენ რომ მორჩებით ამ შეხვედრას, მე მოვიფიქროთ, როგორ ჯობია სისტემა ისე ავაწყოთ კომუნიკაციის, რომ ჩვენ სამუშაო ჯგუფისთვისაც იყოს ხელმისაწვდომი ეს ანგარიშები და ჩვენ ანუ ეს პროგრამა თუ რა გასაკეთებელი, თუ რამე შენიშვნა გვექნება ჩვენ ხნარაც, რომ იყოს ამაზეც ასევე კომუნიკაცია თქვენთან. სამუშაო რეჟიმში გულისხმობ, რა თქმა უნდა, მაგრამ ეხლა რო არ გადავწყვიტე, შეგვიძლია მე გავიაროთ და მოვიფიქროთ სწორი ფორმა, როგორ მოგვაწყვით ამ ინფორმაციას, თუნდაც ის კვარტალური რაც არის, რომ ჩვენც ვიყოთ ბოლომდე საქმის კურსში. თუ შეიძლება. ანუ რაც შეეხება აი ბოლო პუნქტს, რაც შეეხება ჩვენ კვარტალურ ანგარიშებს, ანუ როგორც კი სამინისტროს უგზავნით, ანუ ჩვენი წინა გამოცდილებიდან გამომდინარე, შემდგომ
ამის დისტრიბუციას ან გაზიარებას ვაკეთებ სამუშაო ჯგუფთანაც. ანუ შეიძლება ამ შემთხვევაში ოდნავ ასე ვთქვათ, რამდენიმე დღის წინ გადმოიგზავნა, შეიძლება ეს არ ვიცი, რამდენად გაქვთ ინფორმაცია, მაგრამ ჩვენ ყველა კვარტალური ანგარიში, ანუ მესამე კვარტალის ჩათვლით გვაქვს წარმოდგენილი სამუშაო ჯგუფთან, მეოთხე კვარტალის ანგარიში ჯერ არ წარდგენილა და როგორც კი წარდგენილი იქნება, აუცილებლად მოგაწვდით, რა თქმა უნდა. უბრალოდ აი ეს ქალბატონ ნინოს კითხვას დაუბრუნდები. მე რა ვიგულისხმობ სიმაგაში, ანუ კი, ჩვენ ისინი წაკითხული გვაქვს, უბრალოდ ფორმატი მაინც იყო ხოლმე, რომ ხო არ შემოსულა რამე და რა თქმა უნდა მოუწოდებიათ ეგრევე. შეიძლება რაღაც ისეთ მოვიფიქროთ, თორსა ავტომატურად მოხდება და ჩვენს გვეცოდინება როდისთვის გეგმავთ, რომ ჩვენც გავთვალოთ სამუშაო ჯგუფი ვიკრიბებით ამ შეხვედრების გარდა ცალკე კიდე, სადაც ვიხილავთ ამ საკითხებს და გვეცოდინება, რომ თქვა 2 რიცხვისთვის თუ არის ეს დაგეგმილი, ჩვენც 3-4-ისთვის დავალოდებით და შედავებთ 15-იან რამე არის მაგალითად შემდეგი და შესაბამისად გავაზიარებთ აუცილებლად. რაც შეეხება ქალბატონ ნინოს კითხვას, ქალბატონ ნინო სავარაუდოდ ეს კითხვა იქიდან გამომდინარე ასე ვთქვათ, წარმოიშვა, რომ ვთქვათ, თუ RMG Gold-ის საყდრისის შემთხვევაში პირდაპირ წერია მიწერილობაში, რომ სანაყაროებთან დაკავშირებით ღონისძიებები განახორციელოს, ანუ Copper-თან დაკავშირებით პირდაპირ ეს ჩანაწერი არ არის. მაგრამ ეს თავის მხრივ გამოწვეულია სხვა, ასე ვთქვათ, საფუძვლით, ანუ Copper-ის შემთხვევაში, ანუ სანაყაროებთან მიმართებაში ქონდა, ასე ვთქვათ, ეს დინამიკა, რომელიც მოძრაობაში არის, მოგეხსენებათ სანაყაროები და შესაბამისად სამინისტროს ღონისძიებაც აი ამ დინამიკის, ასე ვთქვათ, მოვლას მიემართებოდა და არა ვთქვათ კონკრეტული ჩანაწერი, როგორც საყდრისზე გვაქვს. გარდა ამისა, ანუ გეზეშე, რომელიც ასე ვთქვათ, ზოგადად ამ საკითხებს არეგულირებს, კვლავ ძალაშია მოგეხსენებათ Copper-ის და ის მუდმივად რჩება სავალდებულოდ შესასრულებელი კომპანიისთვის. ანუ ამ ორის გათვალისწინებით, ანუ იმის გათვალისწინებით, რომ სამინისტრო მოახდინა რა იმ დარღვევის იდენტიფიცირება, რომელიც ეხებოდა სანაყაროს მოძრაობას და დინამიკაში ყოფნას და განსაზღვრა ამისთვის საჭირო ღონისძიებების განხორციელება არა კონკრეტული, ანუ ხაზს უსვავ განსხვავებით საყდრისისგან, პლუს ამას ის, რომ გეზეშე ითვალისწინებს მუდმივად ამ სანაყაროების, ასე ვთქვათ, მოვლას და ოპერირებას საქართველოს კანონმდებლობის დაცვით და წესების გათვალისწინებით, ანუ ამის საფუძველზე ითქვა იქ ადგილზე, რომ სწორედ აი ამის გამო ჩვენ მართალია პირდაპირ არ არის მითითებული მიწერილობაში, მაგრამ ჩვენ დავიწყეთ ამაზე მუშაობა. რა თქმა უნდა, ანუ ზოგადად გეზეშეც და ზოგადად საქართველოს კანონმდებლობაც ამ სანაყაროებთან მიმართებაში ითვალისწინებს ვის სწორი ოპერირების, ასე ვთქვათ. ერთი შეკითხვა მაქვს, მოგესალმებით. ეხლა გამოვეხმაურები ბატონ თორნიკეს განცხადებას, მან მადლობა მოუხადა ფაქტიურად, ხო, სახელმწიფო სტრუქტურებს, სამინისტროს, ისინი აქტიურად არიან ჩართული ამ საკითხში, მაგრამ მე პირიქით პრეტენზიები მაქვს და დავაფიქსირო ეს ჩემი აზრი პირადად. ის რასაც პროექტები, რასაც ამჟამად კომპანია ახორციელებს, ეს მას უნდა 2009 და 2014 წლის განკარგულებების საფუძველზე ეს ყველაფერი უკვე უნდა იყოს ჩატარებული და მე ვფიქრობ, რომ ამაში მაინც იკვეთება გარემოსდაცვისა და ბუნებრივი რესურსების სამინისტროს რაღაც ისეთი გულგრილი დამოკიდებულება. მე შემიძლია ასე ვთქვა, იმიტომ რომ ჩვენ ახლა გვქონდა მეორეჯერ გასვლა და გარემოს ზედამხედველობის დეპარტამენტიდან არავინ არ წამოსულა, ვერ მოიცალეს და ჩემი სურვილი იქნებოდა, რომ წამოსულიყო და თავის თვალით ენახა, თუ მათ მიერ გაწერილი გეგმა როგორ ხორციელდება და თავის თვალით შეემოწმებიათ. გარდა ამისა, ახლა კომპანიამ საუბარი ქონდა და ისინი ითხოვდნენ დამატებით კიდე მეოთხე სანაყაროს ჩამონაჟონი რაღაც ავზის მოწყობასთან დაკავშირებით კიდე ითხოვენ ტყის ფართობს, ეს არის დაახლოებით 69 ჰექტარი ტყის მასივი, როგორც კითხულობ, კი, ასე არის, 69 ჰექტარია და მაინტერესებს თქვენი პოზიცია, გადასცემთ, თუ ჯერ უნდა შეამოწმოთ, თავშოთ როგორი პროექტია, ალტერნატიული პროექტი შეიძლება თუ რა განხორციელდეს, რომ ტყის მასივები დავიცვათ თავშოთ ამ გაჩეხვისაგან, ხო? გარდა ამისა, ჩვენ მოვიძიეთ ინფორმაცია, რომ კომპანიასთვის 11 თვის ვადით იყო გადაცემული რაღაც გარკვეული ტერიტორია მიწებისა, რომლებიც იმ პირობით იყო, რომ შემდგომ დაებრუნებია სახელმწიფოსთვის. მათ დაუბრუნეს სახელმწიფოს და გვაინტერესებს ტყის სააგენტომ როგორ შეასრულა ეს ვალდებულებები, რაც აღებული ჰქონდა. მე როგორც ვიცი, კომპანიებს გადახდილი აქვს გარკვეული თანხებით მდნელხევში, რომ აიღო გარკვეული მიწა 11 თვით, ტყე გაიჩეხა იქ, რაღაც გარკვეული მოსაზრებების გამო და ეს თანხა უნდა გამოეყენებია ტყის სააგენტოს, ტყის მასივების ხო სატყეოს, რომ განაშენიანება მომხდარიყო. მოხდა თუ არა ეს განაშენიანება, თუ მოხდა რომელ ტერიტორიაზე მოხდა. გარდა ამისა არის კიდევ 2 მიწის ფართობი, ასევე 11 თვით უკვე დაბრუნებული უნდა ქონდეს სატყეოს სააგენტოს. და არის ის 10 წლიანი იჯარით გაცემული 25 წლიანი რაღაც მოვიძიეთ დოკუმენტები. გარდა ამისა, ჩვენ ნახეთ დოკუმენტები, სადაც მოსახლეობა
თამეთ საკარნიდან უბრალოდ სასოფლო სამეურნეო მიწის ნაკვეთები, რომლებიც მათ 2012 წელს ჰქონდათ მიღებული პრივატიზაციის წესით, რატომღაც ახლამდენიმე თვის წინ თქვეს უარი მასიურად, რამდენიმე 10-ზე მეტი არის ასეთი მოსახლე და რატომ თქვეს უარი, ესეც გვაინტერესებს. ხო არ იგეგმება და უშუალოდ ამ კომპანიის წარმოების გაფართოება უკვე ლიცენზიის მიღმა და რამდენს მოიცავს. კი და როგორ არის დაცული და უშუალოდ ჩვენი კი მარტო ესეთი ტერიტორიაა ეს ქვემო ქართლის საკმაოდ არ არის მდიდარი ტყის მასივით, ხო? და უნდა გავაფრთხილოთ იქ თითოეულ ხეს და როგორ ხდება განაშენიანება, როგორ ადენეს ამას თვალყურს სატყეო სააგენტო. ანუ იქ რომელიც გაქვთ 11 თვითგაცემული და არ არის გასული ვადა და ჯერ თქვენ სარგებლობაშია, გვაინტერესებს, აი როცა დაამთავრებთ ამ 11 თვე გავადა დაამთავრებთ სარგებლობას, რა უნდა მოხდეს? უნდა გააშენიანოთ, უნდა დარგოთ იქ ტყეები, თუ რა, თუ ისევ დასუსტა. ანუ არ ვიცით იქ არაა მითითებული, ეს არის უბრალოდ ტყის ფონდებით სარგებლობა 11 თვით. ზოგს უკვე გაუვიდა ვადა, გვაქვს ჩვენი სამონაწერები, შეგვიძლია მოგაწოდოთ. ზოგს ჯერ არ გასულია ვადა, მაგრამ ჩვენ გვაინტერესებს ვადა რო გავა, ანუ რა უნდა გააკეთოთ? ანუ სატყეომ უნდა იქ გააშენიანოს, თქვენ უნდა გააშენიანოთ, თუ რა ხდება საერთოდ? მე მახსოვს ჩვენ აი ბოლოში რო ქონდა ვიზიტი, მაშინაც მიღება ჩაბარების აქტებიც კი არის, რაც დაუბრუნეთ უკან უკვე სატყეოს იქ სადაც ვალდებულებები დაასრულეთ. მაგას უბრალოდ დავამატებდი, ჩემი კითხვა ეს არის, მან გათვალისწინებული არის თუ არა ვალდებულების ნაწილში, თქვათ მორჩა, დარგვა მოხდა თუ გაშენება მასივის, შემდეგ მოვლის ვალდებულება, თუ ის უკვე სატყეოზე გადადის მთლიანად. კი ბატონო. ანუ პირველ რიგში აუცილებლად ვიტყვი, რომ გასული ვიზიტის ფარგლებში სამინისტროს წარმომადგენლებმა სამწუხაროდ ვერ მოახერხეს, ანუ მე არ ვიყავი საქართველოს მინისტრმა ვერ მოახერხა წამოსვლა. რაც შეეხება ზედამხედველობის დეპარტამენტის ჩართულობას, ზედამხედველობის დეპარტამენტი შეგნებულად არ არის ჩართული ამ პროცესში, გამომდინარე იქიდან, რომ ზედამხედველობის დეპარტამენტი არის ინსპექტირების განმახორციელებელი უწყება, ანუ მაკონტროლებელი უწყება, რომელიც აუცილებლად მივადა შეამოწმებს კომპანიის საქმიანობას, მას შემდეგ, როდესაც ანუ დადგება ამის ვადა, ასე ვთქვათ, რაღაც გარკვეული კონკრეტული ვალდებულებები იქნება შესრულებული და ზედამხედველობის დეპარტამენტი ინსპექტირებით დაგეგმავს ამ პროცესს და ჩავადა შეამოწმებს. იმიტომ რომ ის არის არსობრივად მაკონტროლებელი უწყება და შესაბამისად ის უბრალო მონიტორინგი, ასე ვთქვათ, კომპანიის საქმიანობის მის უფლებამოსილებას სცილდება. შესაბამისად ის იქნება და ის შეასრულებს თავის მაკონტროლებელ ფუნქციას და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ როდესაც შეასრულებს და ინსპექტირების ოქმი დაიდება, ეს იქნება ხელმისაწვდომი ყველასათვის. და ზედამხედველობა თუ იქნება დარღვევები, აუცილებლად მოყვება ამას შესაბამისი რეაგირება კანონმდებლობის მიხედვით. რაც შეეხება ანუ დანარჩენ საკითხებს, თქვათ ჩვენი ჩართულობის სამომავლო საკითხებს, ხო? მე პერსონალურად, ასევე ნებართვების დეპარტამენტი, რომელიც უშუალო, ასე ვთქვათ, გამცემი არის ამ მიწერილობის და მომამზადებელი არის ამ მიწერილობის დამერწმუნეთ, რომ იქნებიან აბსოლუტურად სრული მობილიზებით ჩართული ამ მონიტორინგის პროცესებში, ყოველთვის მუდმივ რეჟიმში და ნებისმიერი დოკუმენტი იქნება, ინფორმაცია იქნება თუ რაც იქნება, თუ თქვენი მხრიდან დაისმება საკითხი, ყოველთვის მზად ვართ ერთობლივად სამუშაო რეჟიმში განვიხილოთ თითოეული საკითხი, რაც იქნება თქვენთვის საინტერესო. ტყის თემებს აუცილებლად შევეხები. ესე იგი, ერთი რაც არ უნდა დაგვავიწყდეს, ანუ სამინისტროს და ეკონომიკის სამინისტროს მიეცა რეკომენდაცია, რომ ყველა ის საკითხი, რომელიც უკავშირდება მიწერილობით განსაზღვრული ვალდებულებების შესრულებას, უწყებებმა მაქსიმალურად უნდა უზრუნველყონ შესაბამისი ნებართვების გაცემა კომპანიაზე, იმისათვის, რომ არ შეფერხდეს კომპანიის მხრიდან გარემოსდაცვითი ვალდებულებების შესრულების საკითხები. ამაზე მე მგონი წინა კომიტეტის ხდომაზე შევთანხმდით, ამაზე იყო წერილობითი ხდომის ოქმიც მათ შორის, რომელიც გამოეგზავნა ორივე უწყებას და ჩვენ მტკიცედ ვხემძღვანელობთ ამ ხდომის ოქმით ნებისმიერი ნებართვის და ლიცენზიის თუ ავტორიზაციის დოკუმენტის გაცემის პროცესში კომპანიასთან მიმართებით ტყის საკითხებს რაც შეეხება, ანუ ტყის სპეცსარგებლობები სხვადასხვა მიზნებისათვის კომპანიებზე გაცემული კომპანიაზე და არა კომპანია მხოლოდ Gold-ზე, ანუ Copper-ის მათ შორის და ჯგუფზე ზოგადად ჯგუფში შემავალ კომპანიებზე გაცემული იყო არაერთ გზის სხვადასხვა მიზნობრიობით, ანუ ნიშნულოვანია რომ ვიცოდე უშუალოდ რომელ სპეცსარგებლობებზე არის საუბარი და რომელ მიზნობრიობაზე არის საუბარი და მზად ვართ რომ თითოეული დეტალი გავიაროთ, უბრალოდ დავაკონკრეტებ ერთ საკითხს, რომ როდესაც სპეცსარგებლობით გაიცემა მიწის ნაკვეთი, ანუ და ის უკან უბრუნდება სატყეო სააგენტოს გაცემამდე, ანუ გაცემის შემდეგ უბრალოდ გადაწყვეტილება როდესაც მიიღება, კომპანია ვალდებული არის რომ გადაიხადოს საკომპენსაციო საფასური, რომელიც მიემართება მართვის ორგანოს ანგარიშზე, ხოლო მართვის ორგანო თავის მხრივ გეგმავს
ტყის მოვლა აღდგენის ღონისძიებებს. მე ამ საკითხს დავასრულებ. ანუ არ დაწყებულა ჯერ არა, ერთი წუთი დავასრულებ თუ შეიძლება, რომ ტყის მართვის ორგანო გეგმავს ტყის მოვლა აღდგენის ღონისძიებებს ყოველი წლის დასაწყისში და არსებობს შესაბამის ფართობებს, სადაც აუცილებელი და მნიშვნელოვანი არის ტყის განაშენიანება. ამიტომ უფრო კონკრეტიკით რომ ვისაუბროთ, მნიშვნელოვანი იქნება რომ სატყეო სააგენტოს წარმომადგენლებთან ერთად განვიხილოთ ეს საკითხი და ზუსტად მივიღოთ მათგან კონკრეტული პასუხი, ანუ მიღებული თანხებით რა ღონისძიებები განხორციელდა და დაგეგმილი აქვს თუ არა იმ კონკრეტულ ტერიტორიებზე, რომელიც ჩაიბარეს მიღება-ჩაბარების აქტით კომპანიისგან, რაიმე საკომპენსაციო ღონისძიებები. ერთ საკითხსაც გავამახვილებ ყურადღებას, საკითხსაც გავამახვილებ ყურადღებას, რომ როდესაც დაისვა რამოდენიმე სპეცსარგებლობაზე საკითხი, კომპანიამ თავისი ინიციატივით გამოხატა ასე ვთქვათ, ინიციატივა ბოლო სპეცსარგებლობები რაც მოითხოვეს, ოღონდ ასევე იმ ღონისძიებების შესრულების ნაწილში, რაც ჭირდებოდათ, გამოხატეს ასე ვთქვათ, ინიციატივა, რომ თვითონ აღადგენდნენ ტყის ფონდის ტერიტორიებს, ბონისისა და დმანისის ტერიტორიებზე, სატყეო სააგენტოს მიერ შეირჩა კონკრეტული ფართობები, სადაც კომპანიამ ჩვენი ინფორმაციით სპეცსარგებლობის მინიჭების შემდგომ მათ უნდა შეათანხმოს შესაბამისი ტყის მოვლა აღდგენის პროექტი სატყეო სააგენტოსთან და ისინი ვალდებული არიან, რომ ერთის მხრივ განახორციელონ დარგვითი ღონისძიებები, ხოლო შემდგომში მომდევნო 5 წლის განმავლობაში მოუარონ ამ ფართობებს და შემოღობონ და ვთქვათ დაიცვან განადგურებისგან. ანუ ესეც არის ერთ-ერთი საკითხი, რაზეც ჩვენ ასე ვთქვათ კაფეო პოზიცია გვაქვს, რომ კომპანიას თუ კი ექნება ესეთი სურვილი, რა თქმა უნდა, კარგი იქნება, მიუხედავად იმისა, რომ თანხების გადახდაც უწევთ, ანუ რეალურად ვთქვათ საკომპენსაციო საფასურის პლუს აღდგენის ღონისძიებები, მაგრამ უშუალოდ სატყეო სააგენტოს საქმიანობაზე მე რომ უფრო კონკრეტული ვიყო, უმჯობესია რომ სატყეო სააგენტოს თანამშრომლებთან ერთად განვიხილოთ ეს საკითხი. უკაცრავად ბატონო კახა, ეს მოთხოვნა რომ კომპანიას ვთქვათ ტყები განაშენიანება მოხდარიყო ბონისისა და დმანისის რაიონში, ჩვენ გახსოვთ პირველ შეხვედრაზე იყო ჩვენი მოთხოვნა და კარგია რომ კომპანიამ გაითვალისწინა, იმიტომ რომ კომპანია მარტყოფში რგავდა ხეებს, ანუ ტყეებს კი აკეთებდა მარტყოფში. ნამდვილად გაითვალისწინა ხო, თუ ძალიან კარგი, იმიტომ რომ ბონისში და დმანისში თუ იჩეხება ტყები, იქვე სადმე უნდა მოხდეს მათი განაშენიანებაც, რა თქმა უნდა. მე ესეთ რაღაცას გთავაზობთ. ეხლა კონკრეტული რაღაც საკითხები იყო, რომელიც ახსენეს და ჩვენ შეგვიძლია ჩამოვწეროთ, მოვთხოვოთ ჩამონათვალი გადაუგზავნოთ სამინისტროს და თუ საჭირო იქნება კომპანიის ჩართულობაც, რომ ამ კონკრეტულ საკითხებზე მივიღოთ ჯერ წერილობითი პასუხი და თუ ჩვენ ჩავთვლით შემდეგ საჭირო, შეგვიძლია სატყეოს წარმომადგენლებს თხოვოთ მოვიდნენ და უკვე მათი მხრიდან გაგვცენ პასუხი რა როგორ ხდება და მით უმეტეს თუ ახალი წლიდან იგეგმება ზუსტად რა გეგმები აქვს 2019 წლისთვის. ეს შეგვიძლია ცალკე უკვე მათთან ერთად განვიხილოთ. თუ შეიძლება ჩვენც რო გადმოგვიგზავნოთ, იმიტომ რომ ანუ ჩვენც გვაქვს ასე ვთქვათ კონკრეტული გეგმები, ანუ რას ვაპირებთ, უფრო მეტი სიცხადე რო შევძინოთ საკითხს, ანუ სამინისტროსთან ერთად ჩვენც გადმოგვიგზავნეთ და რაღაც შევავსებთ, ასე ვთქვათ, დამატებით ინფორმაციას წარმოადგენთ ამ კონკრეტულ ფართობებთან დაკავშირებით. ჩვენ ამ ჩამონათვალს გავაკეთებთ, თქო, თქვენც მოგაწვდით და სამინისტროსთან რაც გვექნება და უშუალო სატყეოსთან მათთანაც რა თქმა უნდა ცალკე გავევთ. ბატონო გახა. დაზუსტება უამრავი იყო, არა მარტო RMG Gold-ის, Copper-ის, CMG-ის სპეც ტყით სარგებლობაზე მიმართვა სამინისტროს მიმართ და არ ყოფილა არც ერთი შემთხვევა კანონდადგენილ ფარგლებში საკომპენსაციო თანხა არ გადახდილი იყო, ეს ნამდვილად ესეა და ამის გარდა ის ვარდებულებები რაც ნაგისრით შესრულებულია დღემდე შეგიძლიათ ნახოთ ეს სანერგე მეურნეობები უკვე დარგულებს და შემდეგ ის უნდა ყოფილიყო, მაგრამ ჩვენ აუცილებლად რო ჩავამგზავნდებით ერთად ამის ნახვა შეიძლება ცალკეც გავაკეთოთ, იმიტომ თუ შულ კარიერებთან მიმართებაში როდესაც საკმაოდ მოცულობითია დროის მხრივ შეგვიძლია სანერგეების თქვენს მიერ გაშენულ სანერგებზე ვიზიტი ცალკე გავაკეთოთ და ჩვენ თუნდაც ნახოთ რეალურად რა გაკეთდა და რა ეტაპზე არის. ჩვენ მე ეკონომიკის სამინისტროს წარმომადგენლებთან გვექნება კითხვები ქალბატონინოსთან, ჩვენ აღარ გვაქვს კითხვები. ერთი საკითხი გამოვჩ, ანუ პრივატიზება იკითხეთ და ანუ ნაკვეთების დათმობაზე აი ან ნამდვილად არ მაქვს ინფორმაცია სამწუხაროდ და ალბათ უფრო ეკონომიკის სამინისტროს საკითხი არის და ამიტომ მე ამაზე ვერ გავცნობ. ჩვენს პრინციპში არ გვაქვს ინფორმაცია რაზე არის საუბარი, კონკრეტულად ლოკაციას თუ დაგვიზუსტებთ ან გვეთქვით რაზე არის საუბარი, ალბათ უფრო პასუხს გაგცემთ. ანუ რამოდენიმე ადამიანი არის გვარსახელებით ვიცით, ეს ოფიციალური ღია წყაროები და მოპოვებული ინფორმაცია არადახურული. უბრალოდ აღმოვაჩინეთ, რომ მოულოდნელად ნაკვეთები, რომლებიც მათ დარეგისტრირებული ჰქონდათ 2012 წელს, მოულოდნელად დათმეს, ანუ არ გაყიდეს, უბრალოდ დათმეს ნაკვეთები. ჩვენ გაგვიჩნდა უბრალოდ ახლა გვაჟღერებთ. ანა, როდის დათმეს ნაკვეთები? რამოდენიმე ადამიანი ნოემბერში. ეხლა ნოემბერში. კი.
რამოდენიმე პირი არის, ნუ იქ იყო საუბარი, რომ ვითომ რაღაცა პრივატიზაციის რაღაც დოკუმენტები არ ქონდათო წესრიგშიო, მაგრამ ეს ახლა დათმეს რატომღაც. არა, პრივატიზაციის დროს წერია, რომ საკომლო ჩანაწერების საფუძველზე და რაღაც დოკუმენტების საფუძველზე მათ აიღეს პრივატიზაცია განახორციელეს და ეხლა წერია მიზეზზე თითქოს რაღაც დოკუმენტები არ იყო წესრიგშიო. ანუ ეს ნაკვეთებია, რომელიც თქვენი მომიჯნავია და ჩვენ უბრალოდ გვაინტერესებს თქვენ რაღაცას გადადიხართ ნოემბერში, ხო, ნოემბერში დათმეს. კარგი, ქალბატონო, თქვენ დაგემშვიდობებით, მაგრამ თუ რამე იქნება მოგასვლის წერილობით დამატებითი კითხვა და შეიძლება ცალკე შეხვედრაც გავაკეთოთ, თუ საჭირო იქნება. ასვამდე დავაზუსტებ არემ, რომ ქალბატონინო, ანუ პირდაპირ მინისტრისგან შემიძლია გადმოგცეთ, რომ მზად ვართ, ანუ ნებისმიერ ფორმატში სამუშაო შეხვედრა იქნება, ნებისმიერ საკითხი, რაც კი გაინტერესებთ, რომ გავიაროთ ერთობლივად. ჩვენი მხრიდან არის აბსოლუტური ღიაობა და მზაობა ამ კუთხით. მისასალმებელია. ფაქტზე ვიქნებით, შეიძლება წერილობით, შეიძლება შეხვედრას დაჭირდეს, მაგას გაგაგებთ. ხო, მიწის საკითხებს. გამოგეცემ. არა, არ წერია. თქვენი მომიჯნავე ტერიტორია. თქვენს ტერიტორიას და ჩვენ სრულად გულწრფელად გეტყვით შემდეგს, რომ ჩვენ ესეთი ინფორმაცია არ აქვს. ჩვენ ჯგუფს აქედან ჩვენ ჯგუფიდან აქავართ ყველა ვისაც შეუძლია ამ მიმართულებით იმუშაოს, ჩვენი მიზანმიმართული მუშაობა ამ მიმართულებით არ ყოფილა და შეგვიძლია აი ამაზე პასუხი. არა, აქ იცით მეორე მომენტიცაა, შეიძლება მოსახლეობა ინფორმირებულია მიწის დაბინძურების შესახებ, რაც ახლა მიწა ხო ვიცითო დაბინძურებულია მიმდებარე და შეიძლება ამიტომაც დათმეს, იმიტომ აზრი არა აქ იქ მოსავლის მოყვანას არ არის გამო. ეს არის გურამ ნინიაშვილი, მერაბ პოლიაშვილი, ციარა პაპიაშვილი, შალვა ნასყიდაშვილი, ნუ ესეა მიწერილი და ამას შემდეგ გადმოგცემ. სასარგებლოთაა დათმობილი. ანუ სასარგებლოთ არ არის, ეს არის უბრალოდ სამწიფოს უარი თქვეს ნაკვეთებს, რომელიც ქონდა პრივატიზებული სასოფლო სამეურნეო. და იმიჯნება RMG Gold-ის ალიცენზიო ტერიტორიას, ანუ თქვენ ხო იყენებთ ხოლმე ხანდახან ნაკვეთ გვაქვს სადაო საკითხები ხო ნაკვეთებთან დაკავშირებით და უბრალოდ გავგუშდა ეჭვი ხომ არ ანუ მტკიცებით ფორმაში არ ვამბობ თქვენ სასარგებლოთან თქვენთან მექნება კითხვა ეს საკითხები ზოგადად ამ მიმართებაში თქვენ გეხებათ თუ ქონების მიწასთან მაშინ ჩვენ თხოვნა იქნებოდა თქვენ განმოგიგზავნიდით და რომ ეს საკითხი რო გაგვირკვიოთ რეალურად რატომ მოხდა იმიტომ ეს ზუსტად მიმდებარე ტერიტორია არის და რეალური მიზეზი რა იყო და ხო ვის სასარგებლო კერძოებზე არის საუბარი. ანუ ვინმე პრივატიზებული, რომელიც იყო და უნდა დაერეგისტრირებინა და რომელიც დათმეს. დარეგისტრირებული ნაკვეთები 2012-ში დაირეგისტრირეს და ნოემბერში, ამ წლის ნოემბერში მოულოდნელად დათმეს ეს ნაკვეთები. ჩვენ მოგაწვდით ამ კოორდინატებს. ამ კოორდინატებს მოგაწვდით და ინფორმაცია რომ მოგვაწოდოთ შემდეგ კონკრეტული ჯობია. რამე არ უკავშირდება კომპანიას, ანუ მაგაზე გვაქვს საუბარი, ეჭვი გაგვიჩნდა უბრალოდ, კიცებით ფორმატში არაფერს არ ვამბობ. უშუალოდ წეღის ეროვნული სააგენტოს თემა ის არ არის, მაგრამ ეკონომიკის სამინისტროს ჩართულობა რამდენადაც იქნება შესაძლებელი და თემა გვაქვს, იქნება ისიც თქვენთან რომ მოვიკითხოთ თუ შეიძლება ეს სამსხურთან დაკავშირებით. დიახ. პირიქით, ანუ მე მინდა გითხრათ ქალბატონ ნინო, რომ როდესაც კომპანიას რაიმე დაინტერესება აქვს, თქვათ, კერძო საკუთრების ბის და ასე ვთქვათ, მიწევით, პირიქით ჩვენ ვეხმარებით, რომ ეს რეგისტრაცია მალე დასრულდეს. ანუ ყოფილა შემთხვევა, რომ ანუ ვეხმარებით მოძიებაში, ანუ დოკუმენტების და ასე შემდეგ, რომ შემდეგ ეს დარეგისტრირდეს ჯერ მის სახელზე და შემდეგ ასე ვთქვათ, მიმდინარეობს მოლაპარაკება. ხო და საქმეც მაგაშია, რომ პირიქით ვაკეთებთ ხოლმე როგორც წესი, ანუ ხო და საქმეც მაგაშია, რომ არ გაყიდეს ეს ნაკვეთი, უბრალოდ ადგენენ. ახლა ნაკვეთს ესე უბრალოდ ესე სახელმწიფოს დაუთმო ნაკვეთი. ვთქვათ, მიმდინარეობს მოლაპარაკება. ხო და საქმეც მაგაშია, რომ პირიქით ვაკეთებთ ხოლმე როგორც წესი, ანუ ხო და საქმეც მაგაშია, რომ არ გაყიდეს ეს ნაკვეთი, უბრალოდ ადგენენ. ახლა ნაკვეთს ესე უბრალოდ ესე სახელმწიფოს დაუთმო ნაკვეთი, ესე ხდება ხოლმე, ხო? მე როცა თქვენ ჭირდებათ ბევრი სასოფლო, ბევრი ნაკვეთი, რომელიც სახელმწიფოს საკუთრებაშია, მე ხდება იმის არასასოფლო სამეურნეო დანიშნულებით დარეგისტრირება, აუქციონზე გატანა და ასე შემდეგ. ხო, ბევრი ესეთ შემთხვევები გაჩნდა და ამ კოორდინატორებს მივაწვით სამინისტროს და პრობლემა მე მგონი არ უნდა იყოს და მალე რომ ჩემი თხოვნა იქნება რომ ოპერატიულად მოხდეს ამაზე პასუხისგაცემა რომ შესაბამისად მოვახდინოთ ჩვენს რეაგირება. უფლებამოსილების ფარგლებიც არის და მიხედვით გავარკვევთ. კი. კი. რა თქმა უნდა ეს ზოგადად აქ რა საკითხიც გადის თუ რამეს ვიღებთ ეს არის ჩვენ ეს შეთანხმებაც არ უნდა ამას ზოგადად ჩვენ კომიტეტში ეს წესი არის საჯარო ინფორმაცია ამიტომ თქვენც მოგასვით და ნებისმიერ ვისაც დაინტერესებული იქნება ხო ესა დასამალი არ არის არაფერი
ეს ეხება სამსხვრევს. სამსხვრევი კომპანია RMG Gold-ის აბულმუქის ტერიტორიაზე ნაკვეთზე აქვს დგას ერთ ნაკვეთზე, რომელზეც არ არის გაცემული ნებართვა მშენებლობის, იქ არ იყო გაცემული. ჩვენ მივმართ, ანუ მაინც იქნებ თქვენ ხო რაღაცა საკმაოდ ბუნდოვანი გახდა, ხა სამი თვე თავი და ბოლო ვერ გავუგეთ. ანუ ჩვენ ვიცით რომ ამ ნაკვეთზე დმანისის მუნიციპალიტეტის მიერ, ანუ მთელ რიგ ნაკვეთებზე იყო გაცემული მშენებლობის ნებართვები, თუმცა ამ ნაკვეთზე არ იყო გაცემული. ჩვენ მივმართეთ ამ წლის ზაფხულში დმანისის მუნიციპალიტეტს ზედამხედველობის სამსახურს და მივაწოდეთ დოკუმენტაცია, თავად დმანისის მუნიციპალიტეტის დოკუმენტაცია, რომ იმაზე არ იყო გაცემული მშენებლობის ნებართვა და ეს სამსხვრევი სავარაუდოდ დგას, არის უკანონო. რამდენადაც მე ვიცი, კომპანიამ ჯარიმაც გადაიხადა რაღაც დაკავშირებით, თუმცა ჩვენ საბოლოოდ ვერ გავერკვიეთ, ანუ ერთია რომ ჯარიმას იხდის, მეორე ეს ნაკვეთიც არის სახელმწიფოს კუთვნილება, თვითონ რომელზეც დგას. არა მუნიციპალიტეტის არის არა. ანუ ხო მუნიციპალიტეტის ანუ მოსახლეობამ თავის დროზე უარი თქვა, RMG Gold-ს ჰქონდა სურვილი ეს ნაკვეთი შეესყიდა თავის დროზე ადრეს ანამ და მოსახლეობამ უარი თქვა, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს კიდევაც შეგვიძლია წარმოვადგინოთ მოსახლეობის წერილი, სადაც ისინი უარს ამბობენ ამ ნაკვეთის პრივატიზ ანუ RMG Gold-ისთვის გადაცემაზე, რადგან მათ იქ ჭირდებოდათ გარკვეული ნაკვეთები, ესე რომ ვთქვათ. და ეხლა ჩვენ საბოლოოდ ვერ გავიგეთ ამ სამსხვრევს რა ანუ უნდა მოხდეს დემონტაჟი, იმიტომ ჩვენ რომ წერთ ამ დმანისის მუნიციპალიტეტს მუდმივად წერენ რომ არის შესწავლა, მე ითხოვენ მოდი ხა ვთხოვთ RMG Gold-ს რომ იქ უნდა შევიდეთ ნოემბერში, 22 ნოემბერს წერილი გამოგვიგზავნეს, ჯერ უნომრო, მერე დავანომრინეთ როგორღაც რომ და ითხოვენ RMG Gold-ში შესვლას და ადგილზე გაცნობას, თუმცა იქ გასაცნობი არაფერი არ არის, ყველა დოკუმენტაცია უდევს და დარწმუნებული ვარ RMG Gold-იც აწუდეს რაღაც კონკრეტულ დოკუმენტაციას. ჩვენ გვაინტერესებს, უნდა მოხდეს თუ არა ამ სამსხვრევის დემონტაჟი თუ ის დღემდე დგას და დასთავარია. ეს სამსხვრევი თავის დროზე წარმოადგენდა, ეხლა კი ირწყვება და დააყენეს ისე რა ქვია, წყლის ჭავლი მიწოდება ხდება და ისეთი მტვერი არ არის, მაგრამ წლების განმავლობაში ეს სამსხვრევი ნამდვილად აბინძურებდა, თან სერიოზული დაბინძურების წყარო იყო და ჩვენ ეხლა გვაინტერესებს რა ბედიელის ამ სამსხვრევს. შეიძლება არ მოხდეს დემონტაჟი, მაგრამ ჩვენ უბრალოდ გვაინტერესებს რა პროცედურა, იმიტომ რომ ვერ გავიგეთ ვერც კომპანიისგან, ვერც მუნიციპალიტეტისგან და არ ვიცით ჯარიმა უნდა გაიზარდოს, უნდა მოხდეს დემონტაჟი თუ საერთოდ რა უნდა მოხდეს. დავაზუსტებთ ამაზე ჩვენს ხო, არ ვიცი, ხო, მივხვდი რომ ომის ამართოთ, მაგრამ მაინც მშენებლობის ნებართვას ვინც განცეს ამ შემთხვევაში უკვე ადგილობრივი მუნიციპალიტეტი მისი თემას. ხო, არ აქვს გაცემული. იცით რა არის, მესმის რომ მათი თემაა, ჩვენც მიმართავთ, მაგრამ თქვენ თქვენც მოიკითხოთ. ფაქტია რომ ესე უსასრულოდ დაურეგულირებელი ვერ იქნება. თუ კონკრეტულად მიმართებაში არ აქვს მშენებლობის ნებართვა გაცემული. ანუ ყოველთვის დაჯარიმების პრინციპით ვერ წავალთ, ხო? ანუ არა ხო, ანუ ერთხელ დააჯარიმეს, ამისულება არ არის გახარეს ჩვენი და უბრალოდ რა ფორმით ადგილობრივის არის ეს სახელმწიფოს მიწა არის ეს მშენებლობის ნებართვის გაცემა, მათ შორის უნებართვო მშენებლობა და ასე შემდეგ არის მუნიციპალიტეტის თემა. გასაგებია, მუნიციპალიტეტი ვერ გცემს პასუხს 4 თვეა, მუდმივად არის შესწავლის პროცესი. ესა უკაცრავად ქალბატონო, თქვენ რომელიმით მიმართეთ? თქვენ უშუალოდ მიმართეთ? ჩვენ უშუალოდ მიმართეთ და ბოლო წერილით და ბოლოს მოგვიდა სამუშაო ჯგუფის სახელით შეგვიძლია მიმართოთ და უკვე მოვითხოვოთ ეს უფრო სწორი ფორმა იქნება და მოუწევთ პასუხის გაცემა. ხო. ხო, ამიტომ ჩვენ ბოლოს მივმართეთ 8 ნოემბერს მოგვივიდა წერილი, ისიც მე სანამ არ ვთხოვეთ რომ დავეკონტაქტებოდით გუბერნატორს, მანამდე არც გვიგზავნდნენ ამაზე წერილს, მას შემდეგ გამოგვიგზავნეს წერილი, ეს იყო 8 ნოემბერს, რომელიც იყო უნომრო, არანაირი ნომერი წერილს არ ქონდა, ჩვენ გადავუგზავნეთ თავიდან და მოვითხოვეთ ოფიციალური წერილი და ერთადერთი რაც მოგწერეს ის არის რომ კომპანია RMG Gold-ს თხოვენ შევიდნენ ტერიტორიაზე და იქ შეისწავლოს საქმე. მას მერე გავიდა თვე და 10 დღე. არანაირი პასუხი არ მოგვდის და გვაინტერესებს უბრალოდ ეს სამსხვრევი უკანონო მშენებლობა თვითონაც ადასტურებთ. მე ხო რაღაც პროცედურა უნდა დაიწყოს ან რაღაც თხოვნა გადაწყდეს, პასუხი არ გვაქვს. და თქვენ ისიც ხო ისიც არ ვიცით უშვებთ ამ ტერიტორიაზე, არ უშვებთ ამ ტერიტორიაზე.
კი ბატონო, ანუ რამდენჯერმე იყო კომუნიკაცია, უბრალოდ დაემთხვა ისე რომ ანუ დროის შეთანხმება ვერ მოხდა, ვინაიდან ანუ ეს მოგეხსენებათ ეს სამხსოვრო მუდმივად მუშა მდგომარეობაშია. შესაბამისად მათი მიზანი ანუ როდესაც შემოწმებაზეა საუბარი, ისინი საუბრობდნენ რომ GPS-ით კონკრეტულად უნდათ მთელი აი ამ ტერიტორიის ასე ვთქვათ აზომვა კიდევ ერთხელ იმისთვის რომ ადმინისტრაციული სამართალდარღვევის ასე ვთქვათ წარმოება დაესრულებინათ და უბრალოდ ვერ მოხდა რამდენჯერმე შეთანხმება კონკრეტული თარიღის მათთან. ანუ დაშვების პრობლემა ანუ არ ყოფილა მან ანუ ძირითადი პრობლემა გამოწვეული იყო ის რომ ანუ სამსხრევი კონკრეტულ დროს როდესაც მათთვის იყო მისაღები ანუ საჭიროება არსებობდა რომ ანუ ემუშავა სამსხრევს ეს არის ერთი ანუ დაშვების RMG-ს ანუ არ უთქვამს რომ ეს ასე ვთქვათ დაშვება პრობლემაა. მეორე რაც შეეხება თვითონ ნებართვის საკითხს მე გეტყვით კომპანიის ასე ვთქვათ ხედვას სამართლებრივ ხედვას ამ თემასთან დაკავშირებით. სხვა საკითხია ვთქვათ ეკონომიკის სამინისტრო და მუნიციპალიტეტი ამ თემებს როგორ უყურებს. ეს არის კომპანიის ხედვა რომ ჯერ კიდევ 2014 წელს მშენებლობის ნებართვის და ასე ვთქვათ გარემოზე მშენებლობის ნებართვა როგორ გაიცემა ხო, როდესაც ასე ვთქვათ საქმიანობის ნებართვის ფარგლებშიც ჯდება ეს საქმიანობა, ანუ როდესაც გარემოზე ზემოქმედების ნებართვა უნდა გაიცეს და იმავდროულად საკითხი ეხება მშენებლობას, ეს ორი პროცესი ერთიანდება. აი მაშინ როდესაც მშენებლობის ნებართვა გაიცა, ანუ მშენებლობის ნებართვაში ჩაიწერა რომ აღნიშნული მშენებლობის ნებართვა გაცემულია მათ შორის, ჩამოთვლილი არის გამოსატუტი მოედნები, აუზები ასე შემდეგ. მათ შორის გაცემულია სამსხრევის ტერიტორიაზეც. ანუ ეს პირდაპირ არის მითითებული. აი ხა დავაზუსტებ. კი, აბსოლუტურად სწორია, ქალბატონო ნინო. მე ვიცი რომ თქვენ ამ თემასთან დაკავშირებით საკმარისი ინფორმაცია გაქვთ. უბრალოდ კიდევ ერთხელ დავაზუსტებ, რომ ეს კონკრეტული ნაკვეთი არ იყო მითითებული ამ შენობის ნებართვში და ის მიზეზი, რაც თქვენ ახსენეთ, სწორედ მაგის გამო არ იყო მითითებული. ეხლა კომპანიის ხედვა ამასთან დაკავშირებით არის შემდეგი, ანუ მას შემდეგ რაც კომპანია მოიპოვებს ამ მიწის ნაკვეთზე, ასე ვთქვათ, სარგებლობის ან საკუთრების უფლებას, მხოლოდ ამის შემდეგ არის შესაძლებელი, რომ მშენებლობის ნებართვასთან დაკავშირებული საკითხები და ის მოთხოვნები, რომელიც იყო წაყენებული, ანუ მშენებლობის ნებართვით, იქნეს დაცული. ანუ ამაზეა საუბარი, რომ მას შემდეგ რაც ეს მიწით სარგებლობის ან საკუთრების საკითხი გადაწყდება, ამის შემდეგ ექნება საშუალება მუნიციპალიტეტს, ასე ვთქვათ, დააჯარიმოს კომპანია, ანუ ვთქვათ, მოითხოვს დემონტაჟი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ამ ეტაპზე ჩვენ ველოდებით კვლავ ანუ მიწასთან დაკავშირებულ პრობლემის მოხსნას. როგორც თქვენ იცით, ანუ ჯარიმა გადახდილია უკანონო სარგებლობის გამო. 9,000 ლარი იყო 2014 წლიდან იქნა დათვლილი, 2000 იმ დღიდან, როდესაც ნებართვაა გაცემული, იმ დღიდან იქნა დათვლილი და შესაბამისად ანუ ამ ეტაპზე თანხამ შეადგინა ეს ანუ 9,000 ლარი. რაც შეეხება სამართალდარღვევას, ანუ სამართალდარღვევაზე აი მოგახსენეთ ეს პრობლემა იყო, რომ რამდენჯერმე ანუ დროში ვერ დაემთხვია წარმომადგენელი და ჩვენი ასე ვთქვათ საწარმოო პროცესი, რასაც ქვია ასე ვთქვათ შეფერხება და აკრძალვა იმ შემოსვლაზე ეს ამის უფლება მოგეხსენებათ კომპანიას არ აქვს, როდესაც წარმოება ადმინისტრაციულ წარმოებაზეა საუბარი და ხედვაც ანუ მოკლედ გაგაცანთ. ჩვენ ესე უყურებთ, რომ მიწის სარგებლობის ან საკუთრების საკითხი რომ გადაწყდება, შემდეგ ასე ვთქვათ საშუალება გვექნება, რომ ანუ ეს პრობლემა, რომელიც ნებართვიდან გამომდინარეობს, მოვაგვაროთ და ერთხელ და სამუდამოდ გადავწყვიტოთ. ანუ რადგან მიწა სხვისია, სამსხრევიც მისია და გადავუხადოთ მაშინ. განსხვავებით სხვა უძრავი ქონებისგან დავაზუსტებ სამსხვევი ასე ვთქვათ მისი დემონტაჟი გადატანა შესაძლებელია, ასე რომ ის უძრავნივთად ასე ვთქვათ ესე პირდაპირ გაგებით არის. ისმის მაგრამ როდესაც თვალის მუნიციპალიტეტი თავს არიდებს პასუხის გაცემას, ან გაურკვეველ და ბუნდოვან პასუხებს გვიგზავნის, ისიც ჩვენი არაერთგზის მოთხოვნის შემდეგ ბუნებრივია ჩვენ გვიჭდება ეჭვი, ხო არ არის აქ რაღაცასთან ხო არ გვაქვს საქმე, ხო ამ კომპანიასთან რაღაცა. თავიდან და ჩვენ გავუგზავნოთ. იმიტომ ჩვენ უბრალოდ გვინდა პასუხი რა, ბედიელი სამსხვრევს დემონტაჟი თუ არა დემონტაჟი თუ ისევ ჯარიმა, მაგრამ არსებობს კითხვები და ფაქტიურად პასუხი ვერ მივიღეთ ჯერჯერობით. აი ესე ჯობია წერილი გავიაროთ და ჩვენ თომე მიმართოთ და მოვიკითხოთ რა პოზიცია აქვს ამასთან დაკავშირებით. კარგით, კიდე თუ ნიკა გადავიდეთ. მოგესალმებით. მოკლედ თავიდან იმით დავიწყებ, რომ ხაზს უსვამს და ჩემთვის მნიშვნელოვანი
მნიშვნელოვანია ყოველ შემთხვევაში, რომ ჩვენ წვანეთა მოძრაობას წარმოვადგენთ და შესაბამისად პოლიტეკონომიკურ დონეზე ცოტა სხვანაირად უყურებთ ამ პროცესს, მაგრამ დღეს ჩვენთვის მნიშვნელოვანია ყველაზე მწვავე საკითხის მოგვარება, ამიტომ პირდაპირ იმაზე გადავალ როგორ შეიძლება რომ ეს საკითხი ასე ვთქვათ დაბინძურება მინიმუმამდე მაინც დავიყვანოთ. ნუ როცა ვიმყოფებოდით ჩვენ ახლა ასე ვთქვათ დათვალიერებისას ერთი რამე შეიძლება თქვათ, რომ აი ეს არც ერთი დიდი მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, დაბინძურების აღმოფხველი ღონისძიება ბოლომდე მიყვანილი არ არის, თუმცა რაღაც ნაბიჯები გადადგმულია და იმედია, რომ ეს ყველაფერი ბოლომდე მივა და თუ ბოლომდე მივა, შემდეგ ამას რა თქმა უნდა დაჭირდება უკვე დეტალური დაკვირვება, როგორ მუშაობს, რანაირად მუშაობს და მხოლოდ ამის შემდეგ შეგვეძლება ჩვენი დასკვნები, ასე ვთქვათ, გამოვიტანოთ, როგორ მუშაობს. თუმცა აი ჩვენ მაგალითად კიდევ ერთხელ უფრო დაწვრილებით დავათვალიერებდით დიდი სიამოვნებით მთელ ამ ასე ვთქვათ ჯაჭვს საწარმოოს და გარემოსდაცვითი კუთხითაც დავაკვირდებოდით, იმიტომ რომ კი რა თქმა უნდა დავაკვირდით, მაგრამ ეს ჩვენთვის საკმარისი მაინც არ აღმოჩნდა, ასე ვთქვათ. მიუხედავად ამისა, ახლა ჩვენ ვამზადებთ ანგარიშს ერთად და ალბათ იანვრისთვის გვექნება, ხომ? ხო, რაც შეეხება კიდე ერთ საკითხი, ძალიან ასე ვთქვათ, ცოტა კრიტიკულ იმებზეც გადავალ. ასე ვთქვათ, ტყვის და კადმიუმის საკითხი ხშირად აი კვლევებში აქაც და ზოგადადაც ხშირად არის გვერდზე გაწეული და არცად არ ჩანს ამაზე ლაპარაკი. როცა ჩვენ ეს დავასაბუთით, ასე ვთქვათ, ჩვენ კვლევაში და ამიტომ ისე გამოდის, რომ თითქოს კადმიუმი და ისეთ მნიშვნელოვანი არ არის, როცა ჩვენი აზრით და მე გურანდა გააგრძელებს ეს ორი ნივთიერება ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ასე ვთქვათ იზოლირებული იქნას ნიადაგზე, ჰაერზე, ასევე და წყალზე. მთლიანობაში ანუ არ ხდება, ეხლა ჩვენ წავიკითხეთ მაგალითად გოლდერის მიერ შემოთავაზებული გაწმენდის ხერხები და იქაც ლაპარაკი თითქმის არ არის კადმიუმზე. ხო, რაც შეეხება კიდევ გავაგრძელებდი, აი მადნეულის კარიერის საბოლოო, ასე ვთქვათ, ქალბატონ ნინოსთანაც მინდოდა შეკითხვა, სამწუხაროდ მე შეგვიძლია ამაზე რეკულტივაციის საკითხი, იმიტომ რომ თქვენთან რო ვიყავით, მაშინ იყო ამაზე შეკითხვა დავსვით და თქვენ ესე გვიპასუხეთ, რომ თქვენ ბოლომდე არაპირებთ, ასე ვთქვათ, აქედან ამოღებას რესურსის და რაც დარჩება, შემდეგ იმ კომპანიაზე იქნება ეს, ასე ვთქვათ, დაკისრებული რეკულტივაცია და აი ამ კარიერის რეკულტივაცია. რაც არ ამგონია, რომ ანუ სწორი იყო ჩემი აზრით, იმიტომ რომ იქ უფრო დიდ სამუშაოებს თქვენ ატარებთ და როცა პატარა კომპანია მოვა, ის ამას ვეღარ შეძლებს. ამიტომ რაღაცა რეგულაციები და იმედი მაქვს, ეს ცვლილებები, რომლებიც იგეგმება კანონმდებლობაში, აი ამასაც მოაგვარებს, რომ ასე ვთქვათ, რაღაც მოგვარდეს ეს საკითხი იმ გაგებით, რომ არ შერჩეს ეს ყველაფერი მე იმ კომპანიას, რომელსაც ამის რესურსი საერთოდ არ ექნება. რაც შეეხება ყველაზე მნიშვნელოვან საკითხებს, რაზეც ასე ვთქვათ, კიდე ბევრი იქნება სამუშაო ჩვენი აზრით, ეს არის მტვერი, ანუ სამსხვრევის კი რა თქმა უნდა, ბატონ კოტე ხაჭაპურიძემაც გითხრა, რომ სამსხვრევის ეს იტალიურ კომპანიასთან ერთად იგეგმება ამ სამსხვრევზე კიდე დამატებით, ასე ვთქვათ, დასხურების, წყლის დასხურების და მონტაჟი, თუმცა ჩვენ მაინც მიგვაჩნია, რომ მარტივი გადახურვა, ასე ვთქვათ, მარტივი კონსტრუქცია მაინც საჭირო იქნება, თუ რა თქმა უნდა ეს საკითხი ასე თუ ისე მოგვარდება. ასევე კიდევ ერთხელ ჩვენ ნახეთ, რომ აი ეს მდინარე კვირაცხოვლის გავეცანეთ თქვენ გეგმას, რომ ეს ისევე მოექცეს, ასე ვთქვათ, მილებში, როგორც კაზრეთულა. თუმცა ეს პროცესიც დასაჩქარებელია და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია აფეთქების საკითხი და ამ აფეთქებაზე ჩვენას მოგაწვით უბრალოდ იმდენი დოკუმენტაცია, რომ ერთად აი ამის დამუშავების შემდეგ ჩვენ ჩამოგვიყალიბდება, ასე ვთქვათ, ჩვენი ხედვა და ჩვენი რეკომენდაცია იქნება, რა თქმა უნდა, პროფესიონალებთან ერთად და ასევე აი გაწმენდით სამუშაოები არის დასაჩქარებელი, იმიტომ აი სანაყაროების ბოლოში სადაც უნდა დამონტაჟდეს ასე ავზები, რომელშიც დაგროვდება ეს სანაყაროებიდან ჩამომდინარე წყალი, ამაზე მე მგონი გარემოსდაცვის სამინისტროსთან რაღაც ტერიტორიები რო გჭირდებოდათ იმაზე მიიღეთ, ხო. ხო და აი ბატონ კოტესთან იყო გაწმენდით სამუშაოებზე ლაპარაკი და ეს გაწმენდით სამუშაოები გადამწყვეტი, თუ ეს გაწმენდითი სამუშაოები, ასე თუ გაწმენდითი ტექნოლოგიები არ დაინერგა სწრაფად, ის მდინარე ისევე ჩვეულებრივად ბინძურდება. და ამიტომ იმედი მაქვს, რომ ეს საკითხები სწრაფად გადაწყდება. ხო, აი ეს იყო ჯერჯერობით ის სამუშაო რაც ჩატარდა
მდინარე კაზრეთულა თორსთები ხო, რომელიც უკვე მოექცა გვირაბში და მეორე რომელიც უფრო მდინარე არ არის, პატარა ის არის ხელე, მაგრამ იმაზეც ხო საუბარი, ამაზეც რო გითხრათ რა ეტაპზე არის. ხო, ამაზე გამოაგზავნეს ის, ანუ გადავხედეთ და პროექტი, მაგრამ ეს პროექტი ჯერ პროექტის დონეზე. მადლობთ. რაც შეეხება ბოლო კითხვას, მდინარე კვირაცხოველის ღელეს რეგულირებას, ასე დავარქვით მაგ პროექტს. ამ ეტაპზე შესრულებულია პროექტი, რომელიც წარმოადგენთ გარემოსდაცვის სამინისტროში და გარემოსდაცვის სამინისტროს სკრინინგის პროცედურამ განგვისაზღვრა მასზე გარემოზე ზემოქმედების შეფასების ანგარიშის მომზადება. ეხლა დავიწყეთ ამ ანგარიშის მზადება და შესაბამისად ალბათ მომავალი წლის დასაწყისში უკვე სკოპინგის საჯარო განხილვაზე ალბათ ყველა შევიკრიბებით ისევ და განვიხილავთ უკვე ყველაფერს საჯაროდ. ასე რომ ეს მიმდინარე საკითხია და ჯერ დამუშავების იმაშია, პროცესში, ასე ვთქვათ. სამსხვრებზე ხო, მოდი ყველაფერი ერთად რომ ანუ ჩვენ ისევ დავუყურებთ. გემადან. რაც შეეხება კადმიუმის და ტყვის საკითხს, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი იქნება გათვალისწინებული გამწმენდ ნაგებობებში. გამწმენდი ნაგებობები, ქიმიური გამწმენდი ნაგებობები საკმაოდ რთული და ძალიან შრომატევადი საკითხია მათი ჯერ მარტო ტექნოლოგიის შერჩევა. დაახლოებით 6-დან 8 თვემდე დაგვჭირდა, რომ აი ის ჩამოგვეყალიბებინა რაღაცა პირველადი, ასე ვთქვათ, კონცეფცია. ჩვენ უკვე მზად ვართ ახლა გამოვაცხადოთ ტენდერის წინაპირობა, ასე ვთქვათ, request for information, რომელზეც მოიწვევთ უკვე არა მარტო ქართულ და პოსტსაბჭოთა ქვეყნებიდან, არამედ დასავლური ქვეყნებიდანაც კომპანიებს, ვინც შემოგთავაზებს უკვე კონკრეტულად თითოეული ლოკაციაზე გამწმენდი ნაგებობების პროექტს და რა თქმა უნდა მის მშენებლობას, იმიტომ რომ გადაწყვეტილება ესეთი მიიღო კომპანიამ, რომ ვინც დაგვიპროექტებს ამ გამწმენდი ნაგებობებს, მათვე მივანდოთ მათი მშენებლობის საკითხიც. შესაბამისად, ალბათ მაგასაც დაჭირდება რამდენიმე თვე, სანამ ამ მივიღებთ ამ წინადადებებს სხვადასხვა კომპანიებისგან. რა თქმა უნდა, გეთანხმებით, რომ ეს სასწრაფოდ უნდა მოხდეს, ამიტომაც ვაკეთებთ რაღაც შუალედრო ღონისძიებებს, რომ რაღაცა დოზით დავიცვათ მდინარეები, სანამ მოხდება საბოლოო გაწმენდა, თუმცა ის მინდა აღვნიშნო, რომ გამწმენდი ნაგებობის დამონტაჟების ვადები ერთ-ერთი ყველაზე გრძელი ვადაა იმის გათვალისწინებით, რომ ეს არ არის ადვილი. ყველაზე ანუ სადღაც 2020 წლის მარტის თვეში თუ არ ვცდები, გვაქვს უკვე საბოლოო ჩაბარება აი ამ გამწმენდი ნაგებობებში. სამუშაოს 19-ში იწყება. კი, ამ წელს უკვე არის ძირითადად გამწმენდების და კი ბატონო, რა თქმა უნდა, ჩვენ ყველანაირად მეყვებით ჩვენ პროგრამაში ანუ მიწერილობის ჩამონათვალე განსხვავდება ჩვენი შიდა პროგრამის ჩამონათვალს, იმიტომ რომ მიწერილობის ერთი პუნქტი შეიძლება მოიცავდეს ჩვენს მიერ დაგეგმილ რამდენიმე ღონისძიებას, რომელიც იმ პუნქტის გამოსწორებას ემსახურება. შესაბამისად, რა თქმა უნდა, ეს გათვალისწინებულია ჩვენ როგორც ჩვენს პროგრამაში, ასევე მიწერილობის ვადებში. კიდევ აი სამსხვრებზე ვკითხეთ, შეფუთვის რამდენად სამსხვრების შეფუთვის საკითხს ჯერ კიდევ სწავლობთ ჩვენ წარმომადგენლებთან ერთად. ეს აბულმუგის სამსხვრები, ხო?
აბოლ მოგისალმებით. ხო. კი ბატონო. მე ჩაგირთვები და გიხმარები ეს და აი სანამ გაცემ პასუხს ვიტყვით რომ აი გზაზე რომ მოვდივართ ბოლნისიდან თბილისისკენ მარჯვენა მხარეს კარგად ჩანს ძალიან დიდი ის არის კონსტრუქცია აშენებული ქვის ათლელი საჭრელი კონსტრუქცია სავარაუდოდ. ხა რო ჩავერდ უბრალოდ უცებ გაგვიჩნდა ესეთი რაღაცა მოსაზრება რა გასავსი რამეც რო ჩაიდგას ის თავისუფლად დაეტეოდა თუმცა ეს არის ხა ჩემი მხრიდან რა მე პროფესიონალი არ ვარ ამას ალბათ ინჟინერი დაჭირდება მის უნდა გათვალოს ეს დეტალები აი გავს რამეზე თუ გიფიქრიათ რადგანაც ეს მთლიანობაში საერთოდ გამორიცხავდა უკვე ღია სამსხვრევის რაცა უნდა წყალი ვაშხუროთ რაღაც მაინც ხო იქნება და ამ შემთხვევაში გამორიცხავდა მთლიანად აი გავს მეთოდებზე ხო არ გიფიქრიათ გვიფიქრია ჩვენ გავიგონეთ რამოდენიმე ხნის უკან სხვათა შორის თქვენგან მოდიოდა ეს ინიციატივა ფაქტიურად რაღაცა სარკოფაგიზაცია ამ სამსხვრევის სხვათა შორის იდეის დონეზე ჩვენთვისაც სავსებით მისაღები იყო პირველ ეტაპზე ეს გადაწყვეტილება რომ ჩავსვათ ეს სივრცეში რომელსაც ესე იგი დაამთავრებს ამაზე ლაპარაკს გამოვიწვიეთ ბევრი დოკუმენტაცია რომელიც ჩართული არის მის ტექნიკურ თვისებებთან დაკავშირებით და რეკომენდაციები რომელიც ამ ტიპის სამსხვრევს გააჩნია ეს არის ღია ტიპის სამსხვრევი მთელი ჩვენს სადაც გვაქვს ამ ტიპის სამსხვრევებთან ლაპარაკი ყველგან ესენი დგას ღია სივრცეში მისი ჩაკეტვა იწვევს რიგ პრობლემებს იმიტომ რომ იქ მყოფი ჩარხი დანადგარები რომელზეც თქვენ გააკეთეთ არის ძალიან მოცულობით და სიმაღლეში ძალიან პატარა, ესე იგი ჩვენ 3-ჯერ და 4-ჯერ უფრო დიდი მოცულობის სივრცე უნდა შევქმნათ იმისთვის, რომ ამ ტექნოლოგიებმა შეძლოს იქ იმუშაობა და იყოს ისეთი განიავება, როგორც დაუშვათ არ გამოიყვანს ამ მექანიზმებს იმიდან, რა ქვია, წყობილებიდან. ანუ ფაქტიურად სამსხვრევი რაც დგას, ჩვენი პირველადი გათვლებით 3-ჯერ უფრო მეტი მოცულობის უნდა იყოს ეს შენობა, ნაგებობა, კონსტრუქცია. საკმაოდ რთულ ინჟინერულ გადაწყვეტილებას გვთავაზობთ ამ წინადადებით ჯამში. ვისთან გაიარეთ ეს კონსულტაცია? ძირითადად ეხა მოგეტყვით ესეთ რამეს. ეს კონსულტაციები ყველა ამ მიწერილობის უკან დგას საინჟინრო ჯგუფი, რომელიც ჩვენ ამ ურთიერთობის დროს ჩამოგვეყალიბდა პრაქტიკა, რომ ყველა აი ამ პუნქტზე წასვლა და მოძიება იმ სპეციალისტების საზღვარგარეთ გვირჩევნოდა ამას, რომ მოვიწვიეთ ეს სპეციალისტები გვიზიან ხა ჩვენ RMG-ის ესე იგი სივრცეში, სადაც ყოველკვირეულად მიდის მსჯელობა სხვადასხვა პროექტებზე, იმიტომ რომ რადიკალურად განსხვავებული არის წყლის გასუფთავება და მტვერისგან დაცვა რაღაცა ტექნოლოგიების. ასეთი ტიპის ინჟინრული გადაწყვეტილება ძალიან ბევრი დაგვიგროვდა. სანაყაროების ფიზიკო-მექანიკური თვისებები, წყლის, ესე იგი არიდება, ჰიდროგეოლოგიური კვლევები, ანუ საკმაოდ დაიხუნძლა ჩვენი კომპანია აი ამ მიმართულებით მოაზროვნე ადამიანების ჯგუფით. ეხლა RMG-ში კონკრეტულად ამ უტრირების გარეშე ამ მიმართულებაზე მუშაობს 10 ადამიანების ჯგუფი, რომლებიც ძირითადად მოწვეული არიან, იმიტომ რომ ძალიან გვიჭირს საქართველოში. არა, არიან ძირითადად რუსებიც არიან, სხვათა შორის ყავს ავსტრალიელი მოწვეული ინჟინრები საკმაოდ მაღალი დონის, რომლებიც გვეხმარებიან ზუსტად აი ამ მძიმე მეტალების გაწმენდაზე და აზროვნებენ ჩვენთან ერთად თუ როგორ შეიძლება ეს მოხდეს. საკმაოდ შრომატევადიანი საქმიანობა, სანამ რაღაცა კონკრეტულ იდეამდე მივალთ, იმიტომ რომ საქართველოში ტენდერებსაც რო ვაცხადებთ, ის ინჟინერ-ტექნიკური პერსონალი, რომელიც მოიჩქარვის ამის გადასაწყვეტად, ესეთი ადამიანები სამწუხაროდ ცოტა არიან. ვინც არიან თითქმის მთელი სპექტრი შეიძლება ითქვას ღია აქ ჩვენთვის მომსახურებისთვის, იმიტომ რომ ვაცხადებთ ღია ტენდერებს, ეს ჩვენი კომპანიის გადაწყვეტილება რო იყოს ღია ტენდერები. რაც შეეხება ამ ჯგუფს, მუშაობს ჩვენი შიდა ჯგუფი, მაგრამ ავლებს პარალელს იმ საბადოებთან, იმ ტექნოლოგიებთან, რომელიც გვინახია მსოფლიოში. დიახ. მე მესმის და ყველაზე სწორია შენთან შემოიკრიბოდა შენთან ერთად ამუშავებ საკითხზე, მაგრამ ჩემი პირადად ჩემი პოზიცია არის. მე მესმის, მე ამის ტექნიკური მხარე არ ვიცი და ვერ მეცოდინება, არ ვარ ინჟინერი. პასუხი მოდის, რომ ფიზიკურად შეუძლებელი არის. ერთია სიტყვიერად გენდობით, მეორე რაღაც დასაბუთება მაინც იყოს. ანუ აღწერილობითი ნაწილი მაინც არის. პასუხობთ ჯერ.
ანუ ჯერ პასუხი არ გაქვთ, კეთდება თუ არა. ჯერჯერობით არ მივსულვართ იმ დასკვნამდე, რომ ჩვენ სასახად ვიძახით, რომ კი შეიძლება, ან კი არ შეიძლება. მოგვეცით რაღაცა ეტაპი, იმიტომ რომ საკმაოდ რთულია იქ იცვლება ტემპერატურული რეჟიმი შიგნით, არ შეიძლება რომ ეს დახურული იყოს, უნდა იყოს განიავებული. ბევრი ისეთი ტექნიკური ხასიათის საკითხები წარმოიჭრა, რომელზეც თითოეულის და უშუალოდ იქ როგორ შეიძლება იყოს ეს ადაპტირებული, აი ამაზე ჯერჯერობით ხალხი მუშაობს. კი გამოვიდა ისტორია ისევ გარეთ. იცით რა, ხო, ნუ აი თქვენთვის ესეთია, ჩვენთვის ახლა განიავება ცოტა სხვა ის აქვს, იგივე წვერის დამჭერების, იგივე ჩემი თხოვნა იქნებოდა რომ მოგვაწოდოთ. თქვენ დაახლოებით გათვლა გექნებათ, როდესაც გექნებათ პასუხი. ერთი თვე არის, ორი კვირა თუ სამი თვე არის. აი ეს ვადა რომ მოგვაწოდოთ და შემდეგ უკვე თქვენთან ხო შეგექნებათ შიდა დოკუმენტაცია მინიმუმ იმისთვის გათვლილი, რაზე დაყრდნობით, რასთან შედარებით მიიღეთ ეს გადაწყვეტილება, რომ ჩვენც მოგვაწოდოთ მერე. იმიტომ მე თორსტები ვსაუბრობ წინა შეხვედრაზე თქვით, რომ თუ თქვათ ეს არ გამოდის, მაშინ იქნებ დავამატოთ ისევე შეშასრულებელი, რომელიც კიდევ უფრო შეამცირებს. იცით როგორი რამეა, ამაზეც გიპასუხებთ, ხო. ამ ეტაპზე ჩვენ ვცდილობთ გადავხუროთ ეს იმ დამასხურებლებით, რომელიც ჩვენ ერთი გვაქვს, ვამჩნევთ რომ მუშაობს, მეორე დამასხურებელი კიდე იქნება, ესე იგი, წვეთურა გამაფრქვეულები თვითონ აი ეგრეთ წოდებულ ცხრილებზე, რომელზედანაც ჩვენ ვფიქრობთ, რომ კონკრეტულად ლოკალურად ჩავაქროთ, ჩვენ ყველაზე უფრო ჩქარა, იმიტომ რომ ამას ხო გესმით, რომ აშენება უნდა, ამ კონსტრუქციას დათვლა უნდა, ну, ისეთი პროცესი არის, რომელსაც დრო დაჭირდება. დრო, რასაც ახლოსავართ, რომელთანაც ახლოსავართ, ეს არის გამაფრქვეულების დამატება და იმ დიდი ეგრეთ წოდებული ღრუბელის. ეს შეკვეთილია, როდის იქნება? ანუ ეს დამატებით დამაშხურებელი შეკვეთილია უკვე. ხო. ანუ ვამატებთ პირველ ეტაპზე ვამატებთ რომ მინიმიზაციას მინიმუმ მივიღებთ. თქვენ ალბათ ამჩნევთ იმას რომ ის ერთი დამაფრქველებელი იმდენად ეფექტურია რომ მუშაობს. ვერ ერევა მთლიანად გეთანხმებით ამაში, მაგრამ რომ მუშაობს ეს ფაქტია. დავამატოთ კიდევ ერთი ისეთი, ვნახოთ რა ეფექტს გვექნება, ასევე იმ ცხელ წერტილებში ეგრეთ წოდებულ, სადაც მადნის გაცხრილვა მიდის, აი იქ დავამატოთ კიდე ესე ეგრეთ წოდებული, აი ზაფხულის ცოტა უფრო მძლავრი, მაგრამ აი დამაფრქვულებლები, წვეთოვანი დამაფრქვულებლები, რომლებიც არის, მე ვფიქრობ, რომ მოგვცემს ეტაპს. თუ ჩვენ ვერ შევთანხმდებით, იმიტომ რომ თქვენი აზრი აქ გვესმის ყველას, რომ ძალიან ის არის, გადამწყვეტია ფაქტიურად, ვიფიქროთ სხვა გამოსავალ ემაზე, რა ქვია, ნაბიჯებზე რა. მე მინდა თან მე მგონი ეს ზეანას თქვით სამსხვრევის საკითხიც არ არის გარკვეული, ხო, ნაკვეთის ბედი და ჯერჯერობით ვადა მაინც გავთ, იმიტომ რომ შესაძლოა საერთოდაც დემონტაჟი გაგიხდეთ, ხო, თუ არ გადმოგეცათ ის ნაკვეთი და არის კიდე მე რომ თუ ის სამსხვრევი ჩაისმება იმაში, ალბათ თქვენი გარკვეული ტერიტორიები კიდევ დაგჭირდებათ, ხო? ეხლა იქ ადგილობრივი მოსახლეობის ისიც გასათვალისწინებელია, იმიტომ რომ ბატონო კახა, საერთოდ აღარ რჩება ადგილობრივ მოსახლეობას დიდმანიზია საუბარი, რაღაცა ნაკვეთები იქ, ანუ ისიც გასათვალისწინებელია, მოგცემს ადგილობრივი მოსახლეობა იმ ნაკვეთებს არ მოგცემთ, იმიტომ რომ ფაქტობრივად აღარ რჩებათ იქ არაფერი, იმიტომ რომ თლიანად მარტო ეს ერთ ნაკვეთზე ხო არა საუბარი, თქვენ ჰექტრობით მიწები გჭირდებათ კიდევ, ხო? ანუ ფაქტობრივად იქ აღარ რჩება იმ ხალხს ადგილი, ანუ ალბათ ისიც გასათვალისწინებელია რას მოიმოქმედებენ და რა პოზიცია იქნება. კომუნიკაცია საჭირო რომ მათი პოზიცია ვიცოდეთ. ესეთი წინააღმდეგობრივი საკითხები, ანუ ხშირად დგება ხოლმე და ჩნდება ესეთი ასე ვთქვათ, იგივე იდეების, პროექტების განხილვასაც, იმიტომ რომ 1.9 ჰექტარი არის დღევანდელი, ანუ არსებული ტერიტორია სამსხვრევისთვის, ანუ ერთი სამთან, ანუ თუ ასე ვთქვათ, მოვაქცევთ იმასთან, გამოდის, ანუ უფრო დიდი ტერიტორია და შესაბამისად უფრო მეტი ვთქვათ, პრობლემა შეიძლება იყოს მეზობელი ნაკვეთებისთვის. აქედან გამომდინარე, აი ამ გარდა იმისა, რომ ტექნიკურად შეიძლებოდეს, ანუ ამ ასეთ მოწყობა, მეორე მხრივ ამას თავისი ასე ვთქვათ, მეზობელი ნაკვეთები, ანუ ეს ყველაფერი უნდა კარგად ასე ვთქვათ, ავწონოთ და დავწონოთ და ისე მივიღოთ გადაწყვეტილება. თქვენ აი ეს რა მიგნებებიც გექნებათ და რა გადაწყვეტილებამდე მიხვალთ, ესეც მოგვაწოდეთ. ჩვენ პარალელურად, რა თქმა უნდა, გვექნება მუნიციპალიტეტთანაც კომუნიკაცია, რომ საბოლოოდ ვიცოდეთ ამ მიწის საკითხი როგორ უნდა გადაწყდეს. მე ბატონო მიხეილთან მაქვს ერთი შეკითხვა. განწმენდ ნაგებობებზე ხა დეტალებში არ შევა სპეციალისტი არ ვარ, უბრალოდ მე მაინტერესებს. ეს განწმენდი ნაგებობები, რომელიც ასე ძალიან მნიშვნელოვანია, მარტიდან, ანუ 2019 წლის მარტიდან დაიწყება. ანუ ჩვენ მშენებლობა, კარგით. ანუ ჩვენ შუალედური კვლევების ჩატარება როდის შეგვეძლება, გაამართლა თუ არა, აი ამ თქვენმა ივნისიდან დაწყებული მარტის ჩათვლით, ხო, მარტშიც აპირებ რაღაცას.
ხო, ანუ ესე იგი ჩვენ ანუ ეს კიდევ იწევს, ხო? ანუ გარკვეულ დროში გადაწეულია, ხო, რომ აი ჩვენ რა თქმა უნდა, თუ არ დასრულდა განწმენდი ნაგებობის ანუ ხო, გაზაფხულამდე ფაქტობრივად ხო, აზრი არ აქვს. არ გამორიცხავს იმას, რომ შეგვიძლია შევაფასოთ, თქვათ, იგივე კაზრეთულას პროექტი, იგივე კუცსაცავის პროექტი, რომელისგანაც ის უკვე განწმენდთან დაკავშირებული არ არის, სრულიად აღმოფხრავს ჩადინებას მდინარეში რაღაცა წყლის. ამიტომ მისი შეფასება ჩვენ მანამდე შეგვეძლება ბევრად უფრო ადრე, ვიდრე განწმენდი ნაგებობების დავამონტაჟებდე. ანუ თუ სწორად გავიგე კითხვა, თქვენ გულისხმობთ, ანუ კვლევის შედეგები რა იქნება, რომ მე შევადაროთ ან არა, უბრალოდ აი შედეგიანობა რო გავარკვარტო ის ხო არა, რომ თქვენ დადგით ნაგებობა, ან თავი მისი ეფექტურობა და ეხლა ჩვენ გვაქვს რაღაც კვლევები, რომელიც იყო მანამდე, აგერ ბატონების ჩატარებული თითოეულ წვანე პოლიტიკის საზოგადოებრივი პლატფორმის ძალიან კარგი კვლევა გვაქვს, რომელიც შეიძლება შევადაროთ, ხო, რაღაცას ხო უნდა შევადაროთ, ანუ ჩვენ როგორ შეიძლება გავიგოთ, რომ თქვენი ღონისძიებები იყო ეფექტური, ანუ უნდა დაიკლოს რაღაც მაჩვენებელმა მამლე ნივთიერებების ამ დაბინძურების და აი ამის გაკეთების საშუალება როდის გვექნება? ანუ ალბათ ანუ ესეთი თვალშისაცემი შედეგი რო დავინახო და არა ვთქვათ რაღაცა აი ეს ანუ სრულ შედეგს ალბათ 2020 წლის ბოლომდე არა, ხო, თვალშისაცემ შედეგს, მაგრამ სრულზე არა მაქვს ლაპარაკი. სრული შეიძლება 2020-ს ვერ დავინახოთ. ანუ განწმენდის ნაგებობის კარგი, ხო, არა, უბრალოდ ეს მაინტერესებს. მე მინდა დაუბრუნდე განწმენდებისაკენ. თითოეულ განწმენდის პროექტი, როდესაც ჩვენ უკვე პროექტს წარმოგვიდგენს, თქვათ, შერჩეული კომპანია, ეს თითოეული პროექტი მე უნდა მოხდეს გარემოსდაცვითი სამინისტროში მისი განხილვა და თითოეულ მათგანზე ცალკე ნებართვის გაცემა. ანუ ეს პროექტი კიდევ რაღაც პროცედურაა გასავლელი, რომელსაც შეითანხმებს დაეთანხმება გარემოსდაცვის სამინისტრო, რომ ეს პროექტი ნამდვილად აკმაყოფილებს იმ კრიტერიუმებს, რაც არის მოთხოვნილი. ესეც ამის დავამატებდი რა. ჩვენ გვაქვს ორი ძირითადი საშიშროება დაბინძურების წყარო, ხო, სადაც აგვაქვს ერთი არის ესე იგი კაზრეთულასი ინკაპსულაცია, რომელიც გაკეთებულია და გაიყო ესე იგი ორი ტიპის წყალი, ანუ მდინარე მოდის ესე იგი დაცულ ჩვენ ტერიტორიაზე დაცულ სათავეში წესი და კანონით იქ არ უნდა ბინძურდებოდეს, ისე უნდა ჩაედინებოდეს ძირითად ესე იგი კალაპოტში და გვაქვს მეორე წყალი, რომელიც ჩვენ ტერიტორიაზე ერეოდა ჩვენივე ტერიტორიაზე ამ კაზრეთულას და იქ ხდებოდა მისი დაბინძურება. გავყავით ეს ორი ისანა, ნამდვილად გაყოფილია ეხა ეს თვალშისაცემად ჩანს, რომ კი ბატონო, კომენტარებს ვღებულობთ, უბრალოდ აი აზრობრივად თქვენ არ გეგონოთ, რომ ჩვენ ეხლა ვიძახით იმას, რომ ჩვენ ყველაფერი ვიცით და ის არა ქვია, აქ მთავრდება. არა ბატონო, ეს ძალიან რთული საკითხი არის, რომელშიც ვღებულობთ თითქმის ყველა რეკომენდაციას, რომელიც შეიძლება ვინმემ გაგვიწიოს, იმიტომ რომ ეს ახალია, ჩვენ ეხლა დავიწყეთ ამის კეთება, არა გვაქვს პრეტენზია, რომ პროფესიონალები გვაქვს პრეტენზია იმისი, რომ უბრალოდ მიზანმიმართულად ხარჯავთ სახსრებს, გონივრულსაც და ფინანსურსაც იმისთვის, რომ ეს გამოვასწოროთ. უბრალოდ რისი თქმა მინდა. ძალიან დიდი რეალობა არის დავინახოთ მცირე განსხვავება, იმიტომ რომ წყარი ნაწილაკები, რომლებიც მძიმეა, აი ამ დალექვის პროცესში უნდა დაილექონ პირველ ან მეორე სალექარებში. ანუ წყალი, რომელიც საბოლოო ჯამში ჯერჯერობით მაინც ერევა ბოლოში ერთმანეთს, არის დიდი ალბათობა, რომ ისინი ნაკლებად დაბინძურებულები უნდა იყვნენ იმის გამო, რომ ტექნიკურად, ანუ მექანიკური მათი დალექვა იმ სალექარებში ხდება. როგორ შეიძლება მათი მონიტორინგის შემუშავება, ჩვენ ახლა მივდივართ და უბრალოდ ვზომავთ და ვნახავთ რა გქონდა იგივე პერიოდში და უშუალოდ შარშან, იმიტომ რომ პერიოდს უნდა დაემთხვეს, რომ ეს ორი რამე გავაერთიანოთ, ხო, შესაძლებლად ერთმანეთში. ვნახოთ შეიძლება უკვე აქ გვაქვს რაღაცა პლუსები. და მეორე დაბინძურების წყარო, რომელიც მოდის მესამე, მეოთხე სანაყაროდან, აქ ვაბრუნებთ ამ წყალს უკან და ფაქტიურად შეიძლება ითქვას, ეს ძალიან მალე იქნება, ხო ესეა? მესამე სანაყაროზე ხო გაწმენდას, ხო? მეოთხედან ვაბრუნებთ. მეოთხედანაც არა, პირიქით. მესამედან ვაბრუნებთ, მეოთხეზე ვწმინდავთ. შეიძლება გერევათ თვითონ სანაყაროები, მე სხვას ვეძახი. ანუ აი ბატონო აი აქ როგორც ვიცი, აი მესამე სანაყარო არის, მეოთხეა ეს. ხო, არა, პირიქით არის. ორი აქ პირიქით წერია, მაგრამ კი.
ანუ ეს არის მეოთხე სანაყარო, ეს არის მესამე სანაყარო. ხო, მანდარი ეტყობა შეიცდომული. ჩვენ ვიყავით, ეს არის მეოთხე სანაყარო. ლოგიკურად რა, რომ ვიმსჯელოთ პატარ-პატარა შვებებს ყველგან უნდა ვგრძნობდეთ, ეს ახლა ბოდიშით რომ პატარ-პატარა შვებებს გვაინტერესებს ჩვენი მიზანია რომ ბოლომდე აღმოქვათ, მაგრამ ის წყლის დაბრუნება ერთ-ერთი ისეთი აგრესიული წყლის დაბინძურებაა, დიდხანს ვირჩევდით იქა რა ძრავი უნდა რანა ეგრეთ წოდებული ნასოს რა ქვია ქართულად ტუმბო, საკაჩი რა უნდა დამდგარიყო იმისთვის რომ ზოგადად გაეძლო ამისთვის. მე ინტუიტიურად ვგზნობ, რომ ძალიან ის დაბრუნება, რომელიც ამას დააბრუნებს და ჩვენ ვფიქრობთ, რომ მე ჩვენი ფაბრიკისთან გავანეიტრალოთ ეს და კუცაცავზე მოხდეს და ეს უკვე ჩაკეტილ წრეში იქნება ეს აგრესიული წყალი, ეს მომავალი წლის ბოლოს უკვე მოგცემს ერთი დაბინძურების წყაროს 95%-ში მოხსნის საშუალებას. ასე. მაგრამ ეხლა მე მაქვს ერთი კითხვა. წყალის დაბინძურებას თუ შევამცირებთ, ეს შეიძლება კარგიც არის, რა თქმა უნდა. მე მაინტერესებს თუ რამე შემეშლება გურანტა შეგიძლია შემისწორო, ჰაერი თუ მოკეთის გადაიწია არეალმა, ხო იქ არ არის დაბინძურებაზე ლაპარაკი, მხოლოდ საყდრისი, კაზრეთი, ბალიჭი, ხო ის რაღაც დაბინძურების არეალი გაიზარდა, საწნიადაგი და ჰაერით ხდება, ხო ჰაერია დაბინძურება შესაბამისად ნიადაგიც. მე მაინტერესებს იმ სოფლებში, სადაც უკვე დაბინძურებულია და თუ გაირკვევა რომ ეს კომპანიის საქმიანობის შედეგად მოხდა, ერთია რომ დაბინძურების წყაროებს ვეუბნით, ეს ძალიან კარგია, მაგრამ იმ სოფლებში, სადაც უკვე დაბინძურებული ადგილებია, იქ რას აკეთებს კომპანია? ანუ არა ბალიჩში, არა კაზრეთში, არა საყდრისის საბადოზე, არამედ მანიში ან აკაურთაში ქვემოთ ან გომარეთისკენ თუნდაც ეხა ანუ ესე ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ ის მოსახლეობისთვის ფაქტობრივად ის ბოსტნეულის და იმის მოყვანა უკვე ძალიან ისეთი ზოგს აღარ უნდა, ან შევა კომუნიკაციის პრობლემაცა, მაგრამ ძალიან საინტერესოა ხო, რა თქმა ადრეს რომ არის ერთი რომ ვიცით ისედაც საკმაოდ გაჯერებულია ეს ადგილები სხვადასხვა მინერალებით, ეს ერთია, მაგრამ არის იმის ვარაუდი, რადგანაც ვერ ვამბობთ 100%-ით, ამდენად კომპანიის საქმიანობის შედეგადაა, მაგრამ ძალიან დიდი ეჭვი და ვარაუდია, რომ კომპანიის საქმიანობის შედეგად თუნდაც იგივე დამტვერვა. აქ გათვლები და იმანგარიში ნახავთ, ზუსტად ესე წერია. ბატონო კახა, ამის გარდა ბატონ თორნიკე ძალიან კარგად იცის და აუცილებლად გასათვალისწინებელია ეს დაამბად ეს კუცაცავი არის ტექნოგენური საბადო. დღეს თუ ხვალ ჩვენ მოგვიწევს და ალბათ უნდა მიუტრიალდეთ და იმის დამუშავებაზეც ვიფიქროთ. ამიტომ დღესაც ერთი წერილი გერმანიის ერთ-ერთი ცნობილი უნივერსიტეტია შემოგთავაზეს და ბატონ თორნიკეს გადაუგზავნე. და ყოველ დღე შეიძლება აღმოჩნდეს რაღაც ახალი ტექნოლოგია, თუნდაც ქალბატონი გურანდა რასაც გვთავაზობს, რომელიც მოგცევს საშუალებას ჩვენ სარგებელი მივიღოთ, განტვირთვა მოხდეს ამ კუცაცავის და ყველა ეს კითხვები, რასაც ახლა ჩვენ ერთმანეთს უსვამთ და ასუზიარებთ, მოხსნილი იქნება. ამიტომ ეს პირველ რიგში ჩვენ ინტერესებშია. ანას აქვს ახლა კითხვა და მე რით ქალბატონო დარეჯან არ ვავსებთ, ვაგზავნით იმას და ვტვირთავთ იმდეს, რომელიც არის გათვლილი. ზედმეტს არაფერს არ ვაგზავნით. ერთი უნდა დავაზუსტო, უბრალოდ ნინომაც დასვა კითხვა და თქვენც ეჭვობდით, რომ შეიძლება ეს არ იყოს ჩვენი მიზეზით, ეს დაბინძურებები ნიადაგზე გარემოში. მაგრამ ეხლა შეგახსენებთ აი ძველ კვლევებს რაც არსებობს, ეხლა მოვიძიე ზუსტად, ეს კომბინატი 1975 წლიდან მუშაობს, შესული არის და ეს მასალებიც არსებობს, რომ 2000 ჯერ კიდევ 2000 წელს თვითონ სახელმწიფო დაინტერესდა ჯანდაცვის სამინისტრო ჯანმრთელობის მდგომარეობით და დაიწყო კვლევა ბოლნისის რაიონში და აქ ნაჩვენებია, რომ თვითონ ის ადამიანები, ვინც მუშაობდნენ ამ საწარმოებში, მათ სისხლში გაცილებით მეტი აღმოჩნდა სპილენძის კონცენტრაცია, ხოლო 2003 წელს, როდესაც უფრო მეტი კვლევა ჩატარდა, აქ უკვე როგორც არაკეთილ საიმედო და რისკ ფაქტორების შემცველად ეს ბოლნისის რეგიონი დასახელდა და მთელი რიგი დაავადებების გარკვეული მატება იყო. მაგრამ ჩვენც
მოვიძიეთ და გამოვითხოვეთ ინფორმაციები სწორედ დაავადებათა კონტროლის ცენტრიდან და შესაძლებლად არა მარტო ბოლნისის რაიონის, არამედ სხვა საქართველოს სხვა კუთხის რეგიონებიდანაც მოვითხოვეთ აღნიშნული ცნობები თუ რა მდგომარეობა იყო დაავადებების გავრცელების თვალთახედვით ამა თუ იმ რეგიონებში და აღმოჩნდა რომ ის დაავადებები რომლებიც გამოწვეულია ჰაერში ან მტვრიანობაში მომატებული ამ მძიმე მეტალები და მტვრიანობით ზოგადად ეს იქნება ალერგიული სუნთქვის სისტემის, აგრეთვე ძვალსახსოვანი სისტემის დაავადებები, რაც ახლა კადმიუმით არის გამოწვეული და ტყვით და ასე შემდეგ, 20% და ცოტა მეტითაც აღემატებოდა ბოლნის დმანისის რაიონში. ეს იყო საგრძნობად თვალსაჩინო კი. და ეს და მე მგონი თქვენს თანამშრომლობთ უკვე დაცვის სამინისტროსთან რომ რაღაცა კვლევები ჩატარდეს, ჩვენ ქონდა საუბარი ეპიდემიოლოგიური კვლევები რომ დადგენილი იყო ზუსტად რა როგორ მოხდება და შემდეგ პროფილაქტიკური ღონისძიებები რომლებიც ჯერ კიდევ 2000 წელს იყო დაგეგმილი გატარებული იყო ამ კუთხით რომ განხორციელდეს. მე მაქვს კითხვა. მე მაქვს კითხვა ეკონომიკის სამინისტროს წარმომადგენლებთან. ეს შეიძლება პირდაპირ RMG Gold-ს არ ეხება, მაგრამ ეხება RMG ჯგუფში შემავალ კომპანიებს და ქვემო ბოლნისის პროექტს. ეს არის ორი კომპანია, კავკასიის სამთა ჯგუფი, ბატონი ჯონი ალბათ გვიპასუხებს, ბატონი სანდროს ჰქონდა კომუნიკაციები ამ თემაზე და მეორე კომპანია ეს არის RMG Copper-ის. ამ ორივე კომპანიას ჰქონდა 2017 წლის ოქტომბერში 10 ოქტომბერს უკვე ქონდა დარღვეული სალიცენზიო პირობები, არ ქონდა შესაბამისი თანხა გადახდილი. როგორც ვიცით, კავკასიის სამთო ჯგუფს გაუგრძელდა ლიცენზია, გარკვეული პირობები და თუ სწორად მახსოვს, ბატონო სანდრო, უნდა რაღაცა 2018 წლის 31 დეკემბრამდე რაღაც გარკვეული თანხაც უნდა შეგეტანათ, ხო? იქ რაღაც ესე იყო. სამთო ჯგუფზე არის საუბარი. ჯერ სამთო ჯგუფზე საუბრობ. 2 მილიონი ლარი შეიტანეთ. დავიწყეთ და კვირის ბოლომდე 2 მილიონი ლარი 31 დეკემბრამდე იქნება გადახდილი. არა, ეს რო ეხლა მე მაქვს მეორე კომპანიაზე მინდა კითხოთ, მასაც ასევე, ეს არის RMG Copper-ის, აქვს დარღვეული სალიცენზიო პირობები, თუმცა მიუხედავად იმისა, რომ ორივე კომპანია ერთნაირ პირობებში იყო და ერთნაირი დანაშაული ჰქონდათ, RMG Copper-ის არ უგრძელებდნენ ლიცენზიას. მე მაინტერესებს იმაც თუ გაუგრძელდა ლიცენზია და რა მდგომარეობაშია მათი ლიცენზია და აპირებენ თუ არა ფულის გადახდას. არ იცით ამ თემებზე. ბატონო სანდრო, იქნებ თქვენ იცით. ანუ კავკასიის არა, ხო. ორ კომპანიაზე გეკითხებთ. ანუ ეხლა გამიგე რომ თურმე ეხლა აპირებთ 2 მილიონის გადახდას. 31 დეკემბრამდე დღიდან დაიწყო და 31 დეკემბრამდე იქნება გადახდილი. ხო, იმედია გაგვაგებინებთ ბატონო ჯონი გადაგიხადეთ. და გვაინტერესებს RMG Copper-ზე რა ხდება, მათაც ასევე ჰქონდათ მოთხოვნილი წიაღის სააგენტოსთვის ლიცენზიის გაგრძელება და რა პირობებით უგრძელებთ, თუ საერთოდ უგრძელებთ. ამ ეტაპზე გადაწყვეტილება ამ საკითხზე მიღებული არ არის. ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ მოგეხსენებათ საქართველოს მთავრობის წინასწარი თანხმობით ხდება ლიცენზიაში ცვლილებების შეტანაზე ამ კონკრეტულ შემთხვევაში გადაწყვეტილების მიღება, იმიტომ რომ თავის დროზე საქართველოს მთავრობის განკარგულებით არის სალიცენზიო პირობები დადგენილი. დღეს მდგომარეობით საკითხი არის განხილვის ეტაპზე, ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტროში წარდგენილი არის განკარგულების პროექტი. ამ ეტაპზე საკითხი საქართველოს მთავრობისთვის წარდგენა არ მომხდარა. კავკასიის სამთო ჯგუფთან მიმართებაში ბატონმა ჯონიმ უკვე გიპასუხათ 2018 წლის ბოლომდე იყო ფინანსური ანგარიშწორებისთვის ვადა განსაზღვრული და ამ ეტაპზე ეს ვადა ამოწურული არ არის. RMG Copper-ის სამუშაოს ახორციელებს ახლა. შესწავლის სამუშაოებს ვერ ახორციელებს, იმიტომ რომ შესწავლის ვადა ფიზიკურად დასრულებულია და ამის გათვალისწინებით ვეღარ ახორციელებენ შესწავლის სამუშაოების განხორციელებას. კომპანია არის მოლოდინის რეჟიმში და ამ ეტაპზე გადაწყვეტილება საკითხია. კომპანია რას ელოდება? როგორც გეტყვით ახლა, როგორც დამფუძნებელი და 50% სფეროები კავკასიის სამთო ჯგუფი უშუალოდ არის დაინტერესებული რომ ამ კომპანიამ მიიღოს ლიცენზია. მე ნამდვილად არ ვიცი ხელის შემშლელი რა არის, ყველა ის მოთხოვნა რაც საჭირო იყო წარდგენილი იყო, მე როგორც ვიცი ჩვენი პარტნიორების მხრიდან, ეხლა ველოდებით მთავრობის გადაწყვეტილებას. ეხლა არც ერთი სამუშაო მათი მხრიდან არ ტარდება ფიზიკურად, არც ბურღვა, არც გეოფიზიკა და არც ერთი სამუშაო. ჩვენ შორის შეთანხმებულია პროგრამა სამუშაო, მაგრამ არ დაწყებულა სანამ არ იქნება პროცედურა დამთავრებული ლიცენზიის გაგრძელებისა.
უბრალოდ გვაინტერესებდა აი ეს ჰექტარზე რო 500 ლარი აქვთ გადასახდელი, ანუ აი ეს დაითვლება ასე 500 ლარით თუ ახალი ცვლილებები შევიდა. თუ ჯერაც შესულა. ისევ დაითვლება არის ეს ცვლილებები, მაგრამ არის ეს ეხება საწყის სალიცენზიო ფასის განსაზღვრის დროს გამოსაყენებელ, ასე ვთქვათ, კოეფიციენტს და მხოლოდ სამომავლოდ ლიცენზიის გაცემის მიზნებისთვის იქნება გამოყენებული ეს ცვლილება. ამ შემთხვევაში გადაწყვეტილების მიღების დროს ცვლილება, რომელიც ჰექტარზე 50 ლარის განსაზღვრას გულისხმობს, არ იქნება. ხო, ჩვენ არ გქონდა პასუხი და ყოველთვის გვაინტერესებდა რა ხდებოდა ქვემო ბოლნისში. დიდი მადლობა და ერთი მე ალბათ დაუბრუნდებით იმ ზარალის დათვლის თემას. ვეღარ ბატონო გახარ. ზარალი ვეღარ ვთვლით ზარალს, ანუ გარემოსდაცვითი სამინისტროს უნდა დაეთვალა კომპანიის საქმიანობის შედეგად გარემოზე მიყენებული ზიანი და ერთი არის რაც დათვლილია და გადაგზავნილია პროკურატურაში. და რომელიც არ გადაუხდიეთ მესმის, იმიტომ რომ არ არის მისული იქამდე კომპანიამდე, ხო, და ზარალი და ზარალის გადახდა 2015-2016 წლის ზიანის გამოთვლა სხვა იყო. ზარალის გადახდა რაც იყო ზიანზია, ხო. 2015-2016 გამოძიება. არა, კომპანიას არ უნდა ისევ საუბრობთ, ანუ რომელიც უნდა დაეთვალა გარემოსდაცვის სამინისტროს ჯერ კიდევ შაშან წინ და ერთი წელია თვლიანეს უბრალოდ ახლა კარგია, დავაყენეთ. გავცემდა თვითონ პასუხს, თუმცა ჩვენი კითხვები რაც არის შეგვიძლია ეს ჩამოვწეროთ და მივაწოთ, იმიტომ რომ შეიძლება ადრესატი ეკონომიკაც იყოს. არა, მაგ შემთხვევაში მარტო გარემო არის, მართალია, მარტო გარემოა. თქვენ უბრალოდ ამაზე შეიძლება იმოქმედოს სალიცენზიო პირობებზე, მაგრამ ფაქტია რომ გარემოს სამინისტროს უნდა ვკითხოთ ეს და გავცემ პასუხი. ანუ ჩვენ წინა შეხვედრაზე მათთან ლევანი ეწრებოდა უშუალოდ მინისტრის ჩვენ გვაქვს წერილები რომ ისინი თვლიან. თუმცა ჩვენ სხვა პროცესში ვართო. თუმცა ჩვენ სხვა პოზიციაც მოვისმინეთ ბატონის ანდროსგან თუ კარგად მახსოვს რომ ვერ დაითვლებაო ზიანი, ხო თუ ესე? თუ რაღაც არ დაითვლება თუ რაღაც ჩანაწერი არის. ანუ ვეღარ ხვდები, ანუ ეს ვინ გვატყობს ამ შემთხვევაში გარემოსდაცვითი სამინისტრო გვატყობს. მე გითხარით რომ არაფერი არ არსებობს, რის დათვლაც არ შეიძლება თქო, ანუ პირიქით გითხარით, აი რატო დაგავახსოვდოთ საწინააღმდეგო. არა, სხვა რაღაც ვახსოვს პირველი შეხვედრა, რამაც ჩვენი გაგიზიანება გამოიწვია. მინისტრის პოზიციაც იყო, თუ გახსოვთ რომ ჩვენ მუშაობთ ახალ მინისტრის სამინისტროს პოზიცია იყო ესეთი რომ ისინი მუშაობენ ახალ კანონმდებლობაზე, ანუ ახალ გარემოსდაცვითი პასუხისმგებლობის შესახებ კანონზე, რომელიც შეესაბამება საქართველოსა და ევროკავშირის შორის გაფორმებული ასოცირების ხელშეკრულებით გათვალისწინებულ გარემოსდაცვითი პასუხისმგებლობის შესახებ დირექტივას და მასთან უნდა მოვიდეს ასე ვთქვათ ჰარმონიზებაში. მას შემდეგ ანუ კომპანიის პოზიცია რომ მას შემდეგ რაც ეს კანონი იქნება მიღებული, უფრო ადეკვატური იქნება როგორც ზიანის თანხა, ასევე რემედიაცია, რომელსაც ეს დირექტივა ითვალისწინებს და ჩვენ ვამბობთ რომ ანუ ეს კანონი უნდა გახდეს არა მხოლოდ ჩვენი კომპანიის, არამედ ნებისმიერ ზოგადად სექტორს სჭირდება ეს RMG-ს არ ჭირდება, ანუ სექტორს ჭირდება, რომ ასეთი ტიპის კანონმდებლობა იქნეს მიღებული და მას შემდეგ რაც ეს კანონი იქნება მიღებული, ჩვენ მზად ვართ, რომ ახალი კანონის ფარგლებში, ასე ვთქვათ, როგორც განვიხილოთ გარემოსდაცვის სამინისტროსთან მათ შორის მიყენებული ზიანი, უშუალოდ კომპანიით მე ამასაც გავუსვი ხაზი, რომ ანუ აუცილებელია დაისვა საკითხი, რა იყო მანამდე წლებში გარემოსთვის მიყენებული ზიანი და უშუალოდ 2014 წლიდან, ანუ მას შემდეგ რაც ჩაირთო RMG-ის ლიცენზიები, ხო, მოქმედებაში მოვიდა. აქ ამ მიჯნის გავლებაც საჭირო თქო და მზად ვართ დავსხდეთ სამინისტროსთან, დავთვალოთ ეს ან დათვალო მან. ამაზე ქონდა კომუნიკაცია სამინისტროსთან. ბატონო კახა, თქვენი ვადები როგორაა დაგეგმილი. სამინისტრო აქტიურად მუშაობს, ანუ გარემოსდაცვითი ასე ვთქვათ ზიანის ნაწილში ხანდაზმულობის ვადა არის, ანუ აქ პრობლემა არ არის. სამინისტრო აქტიურად მუშაობს, მე რამდენადაც ვიცი, კანონ პროექტიც არსებობს, ანუ უბრალოდ რაღაც სანდრო, ეხა გაგაწყვეტინეთ მაპატიეთ, მაგრამ ჩვენ გვახსოვს რომ ჩვენ ვერ გასაგებია, მაგრამ ეხა აშკარად საზოგადოებას შეყო შეცდომაში, ანუ თქვენ გახსოვთ ესეთი ფრაზა ჩემი რომ ის რაც ეპატიება იუპიტერს, არ ეპატიება ხარს, ანუ ჩვენ მოქმედი კანონმდებლობით დაითვალა ჭიათურის, გვახსოვს ხო? გარემოზე მიყენებული ზიანი. ხო, მარტო ველოდებით მაინც ახალ კანონმდებლობას რომ თქვენს მიერ მიყენებული ზიანი დაითვალოს. არა, ფაქტია რომ ესე ელოდებით და თუ გარემოსდაცვის სამინისტროს ამას ელოდება, მაშინ არ ვცხოვრობ. მე კითხვა კომუნიკაცია სამინისტროსთან ჰქონდათ ამასთან დაკავშირებით სხვა საკითხებს გადიხართ. აი ზიანის დათვლასთან დაკავშირებით ჩვენ წინა შეხვედრაზე რომ ვახსენეთ, რომელიც იყო ზაფხულში, ხო? პასუხი იყო რომ კი მივუშავთ ამაზე, მის მე რა ვიცი 4 თვე გავიდა უკვე.
ჩვენ გქონდა კომუნიკაცია და მაშინ ისიც ვთქვით რომ ხვდებით რომ ერთ თვეში არ მორჩება მაგრამ უკვე 4 თვე გავიდა რაღაც პროგრესი მაინც უნდა იყოს ხო? კი მე ერთადერთი მოგეხსენებათ ჩვენ გქონდა წარმოების ფარგლებში ჩვენ სასამართლოში შევხვდით სამინისტროს და მის მიღმა რაც შეეხება სამინისტროსგან ვიცით ოფიციალურად გაჟღერებული პოზიცია რაც არის რომ მომზადდა აღნიშნული კანონ პროექტი ანუ ეს არის ის სტატუსი კანონ პროექტს ველოდებით რომ შემდეგი ეტაპი გაგრძელდეს? არა ზიანის ნაწილს არ ვამბობ. აბარა ჩვენ ზიანზე ვაყენებთ. ვიცით რომ თვლიან. ანუ ზიანისთან დაკავშირებით სამინისტროს პოზიცია რომ ისინი ითვლიან, ეს არის ჩვენს ხელთ არსებული ინფორმაცია, ხოლო რაც შეეხება კომპანიის პოზიცია არის ის რომ იმავდროულად ანუ ელოდება ანუ იმ კანონ პროექტს რომელიც უფრო ადეკვატური იქნება ვიდრე არსებული კანონმდებლობა ასე თვლის კომპანია რომ ეს კანონი არის არაადეკვატური მე კანონის ნაწილი ხა კანონ პროექტის ნაწილი არ მაინტერესებს ამ ეტაპს მე სხვა რამეს ვკითხულობ ანუ ის რა იქნება როდესაც მივიღებთ პარლამენტი ამ კანონს მე დავდგებით ახალი რეალობის წინაშე დღეს არსებული რეალობა არის ის რომ სამინისტრო უნდა თვლიდეს ზიანს და ეს პროცესი უნდა იყოს დაწყებული ხო გადასვლა უნდა მოხდეს ამ ნაწილს ვერ იზამს როგორც მეხვდები თუ არა კომუნიკაცია კომპანიასთან. თქვენთან ამ ნაწილზე აქვთ კომუნიკაცია მთელი ეს პერიოდი. ამისთვის პირიქით ბატონ კახა, ანუ ამასთან დაკავშირებით მათ კომპანიასთან კომუნიკაცია არ ჭირდებათ, იმიტომ რომ მათ 2015 ინფორმაციის გამო 2015-2016 წლებში მათ ჩაატარეს მნიშვნელოვანი გაზომვები, ანუ მნიშვნელოვანი ასე ვთქვათ, შედეგები აქვთ კონკრეტული, შესაბამისად, რაიმე ტიპის კომუნიკაციას ანუ კომპანიის მხრიდან დამატებით საჭირო არა. საჭირო აღარ არის. ანუ ის რომ სამინისტრომ დათვალოს საბოლოო ზიანი, თქვენთან კომუნიკაცია საჭიროებას არ წარმოადგენს. რა თქმა უნდა. ანუ ჩვენ უნდა მიმართოთ მაშინ სამინისტროს და ვკითხოთ 4 თვის შემდეგ 4 თვის შემდეგ, რაც საფხულში იყო ბოლო შეხვედრა, რა პროგრესი განიცადეს. მაშინ მახსოვს ვკითხო ეს ერთ თვეში და ერთ დღეში ვერ დაითვლება, მაგრამ 4 თვის საკმარისი პერიოდია იმისთვის, რომ ვიცოდეთ რა ეტაპზე არის და რამდენად წინ წაიწია ამ კუთხით. პირობა ministrisგან რომ ის აუცილებლად დაითვლებოდა, თუმცა 3 წელია გასული და ყველა მათ წერილში კი, თუმცა ყველა მათ წერილში წერია ინსპექტორების დასკვნაში, რომელიც ის არის თქვენთან დაწერილია ყოფილი გასული 2016 წლიდან ითვლება. არასწორია. ანუ უკაცრავად, მაშინ ერთი დავაზუსტებ რა. გარემოს დაცვის სამინისტროს ინსპექტორების დასკვნაში ბოლოში, დასკვნით ნაწილში არის მიწერილი, რომ გარემოზე მიყენებული ზიანი ითვლება. ეს გარემოს დაცვის სამინისტროს ინსპექტორების დასკვნა დაიწერა 2016 წლის მარტში. ძალაში როდი შევიდა, ანუ მანამდე ხო ანუ სასამართლოს ხდომები იყო, რომელიც იცით კარგად, რომ სულ ეხლა ანუ 1 წელია რაც დასრულდა, ანუ ასე არ არის, რომ ანუ ინსპექტირება 2015 წელს დაიწყო, ერთი თითქმის ანუ 6 თვე გაგრძელდა და შემდეგ წელიწად ნახევარი გაგრძელდა სასამართლო პროცესები. ანუ 2015 წელს კი არ დაიწყო დათვლა, ანუ ეს არასწორი ინფორმაცია თქო. არა, ხო, 2015 დაიწყო მას შემდეგ, რაც კანონიერ ძალაში შევიდა სასამართლოს გადაწყვეტილება. ჩვენ ვეყრდნობით იმ დოკუმენტებს, რომელიც თვითონ გარემოს დაცვის სამინისტრო მოგვაწოდა, ანუ ჩვენ ნამდვილად არ მიგონთ. მოკლედ ჩვენ ამაზე უნდა მიწეროთ სამინისტროს. ფაქტი ერთია და ვკითხოთ რა სტატუსი აქვს ახლა ამ პროცესში. ხო, თუმცა ეს კიდე არ იქნება სრულად ასახული, იმიტომ რომ 2016 წლის 16 წლამდე მოიცავს ზიანს და არა ვთქვათ მეერე 17 და ასე შემდეგ. ესეც არის კითხვები კიდევ თუ გაქვთ. არა, ნუ კითხვები კიდევ თუ გაქვთ. ჩვენ როგორც წინაზე იგივე იმით დავამთავრეთ, ეხაც ნიკასთან და ნინოსთან უცებ რაც ვსაუბრობთ, კითხვები არის ბევრი ნაწილი, რომელიც აქვე შეიძლება ვერ გააცემულიყო პასუხი, რომელსაც ჩამონათვალს ის, რაც სამინისტროზე უნდა წავიდეს, სამინისტროს გაუგზავნით, ის, რაც უნდა კომპანიაზე წამოვიდეს, გაუგზავნით კომპანიას. კომუნიკაციაში ვიქნებით, ის დოკუმენტები, რაც გთხოვეთ, იქნებ მოგვაწოდოთ და ნუ შემდეგი ვიზიტი, როდესაც დაიგეგმება, მას წინასწარ დავგეგმავთ თქვენთან ერთად და გვეცოდინება ის ჩამონათვალი, რა საკითხებს გავდივართ. 2019-ის პირველ კვარტალში თუ არის ისეთი მნიშვნელოვანი ღონისძიება, ახლა რო არ გადავხედო. გათვალისწინებული, რომელიც შეიძლება დასრულებულად ჩაითვალოს და იქნება საშუალება ვნახოთ. მე მგონი მარტის ჩვენ როდის თქვით მოტივაცია და რაღაცა. ხო, მარტში უნდა ყოფილიყო და იქ სანაყაროზე რაღაცას მარტში გვაქვს მგონებული ვადებით განსაზღვრული ღონისძიებების დასრულების პერიოდი. შესაბამისად, მარტის ბოლოს უკვე გვექნება ყველაფერი ის ღონისძიებები ჩადარებული და შესაძლებელი იქნება უკვე საბოლოო შედეგების ნახვა, რაც დაკავშირებული იქნება კიდევ ერთხელ იმ კონკრეტულ ღონისძიებებთან, რომლებიც
გათვალისწინებული იყო მარტისთვის. ძალიან კარგი. გარდა ამისა, ჩვენ მარტში უკვე გამოვა ფაქტობრივად 1 წელი, რაც ის სამუშაო ჯგუფი შეიქმნა და ისედაც სამინისტრთან და თქვენს გაცნობებით ამას მინისტრთან მე მქონდა საუბარი, იმასთან დაკავშირებით რომ უნდა მოვიდეს ზოგადად სამინისტროს ერთიანი საქმიანობის ანგარიში წარდგეს კომიტეტის წინაშე, თუმცა რა თქმა უნდა ვიცი რომ ამ საკითხზეც იქნება ძალიან მნიშვნელოვანი აქცენტები გაკეთებული და თუ სრული გექნებოდ შეგიძლიათ დაესწროთ ამას წინასწარ ყველა გაიგებს, როდის იქნება დაგეგმილი თებერვლისთვის, ფიქრობთ რომ ეს ხლამა იქნება თებერვალი-მარტი. თუ შეიძლება, ანუ უკაცრავად ხალბატონო, ანუ დოკუმენტებთან დაკავშირებით ჩანიშნული მაქვს 2 დოკუმენტი, თუ მეშლება რომ შევასწოროთ, რომ ანუ მე რაიმე გაუგებრობის თავიდან აცილების მიზნით, ანუ სამსხვრევის გადახურვასთან დაკავშირებით, ანუ წინადადების წარმოდგენა უნდა ამასთან დაკავშირებით შევთანხმდით, რომ ეს მალე არ იქნება და აუჩ ბატონ თორნიკე ანუ რაღაც უახლოეს პერიოდში შევძლებთ რომ მოგაწოდოთ, რაც შეეხება სეისმოლოგიურ კვლევას, აღნიშნული დასრულებულია, გვაქვს და შესაბამისად შეგვიძლია რომ დაუყოვნებლივ მოგაწოდოთ. დანარჩენი დოკუმენტი არა, მაგრამ კომუნიკაცია მნიშვნელოვანი იმ საკითხთან, რაც ის გურანდამ დასვა, კი ბატონო. შემდეგი საკითხი იყო ტყეებთან დაკავშირებით, რომელიც ქალბატონმა თქვა რომ მოგაწვდით და რაც სატყეოსაც უნდა გაუგზავნოთ, ჩვენც რო ჩაგვაყენოთ საკითხი, მიწებთან დაკავშირებით, მიწებთან და სამსხვრევთან დაკავშირებით მუნიციპალიტეტს უგზავნით წერილს, რამდენადაც მე მაქვს მონიშნული. და კომუნიკაცია, ასე ვთქვათ, უშუალოდ გურანდასთან, ანუ ამ თემებთან დაკავშირებით. სხვა რამე საკითხი ხომ არ არის, რაც ჩვენ აქ მაინც გავივლით, მე ოქმი გაკეთდება ამ შეხვედრის და იქ თუ რამე გამოგვეპარა, გამოგიგზავნით თქვენს და აღნიშნული კვირაცხოვლის პროექტი თუ იქნება წინსვლა რაიმე, იქნება ჩვენც ჩაგვაყენოთ საქმის გულში. ანუ შემდეგი ეტაპი იქნება უკვე გარემოს დაცვის სამინისტროსთან, მას შემდეგ რაც წარდგენილი იქნება სკოპინგის. ანუ მას შემდეგ რაც წარვადგენთ, ანუ ამ დოკუმენტაციას, მე შესაბამისი პროცედურები იქნება და აი ამ პროცედურაში თქვენც გექნებათ ყოველ საშუალება რომ ჩაერთო. კარგი იქნებათ. რადგან ახლა ჩვენ პირდაპირ ეთერში ბევრი ადამიანი გვიყურებს, ალბათ საზოგადოების გასაგონად ვიტყვით, რომ ეს ჩვენი მონიტორინგი არ მთავრდება მხოლოდ შეხვედრიდან შეხვედრამდე არ არის, ანუ დღეს დამთავრდა შეხვედრა და არავინ იფიქროს, რომ მარტამდე ჩვენ ახლა იქ RMG კომპანიაში არ ჩავალთ, ჩუმა თუ არალეგალურად თუ ლეგალურად არ ნახავთ, კომპანია ასრულებს თუ არა თავის ვალდებულებებს, იმიტომ რომ იმდენი დეტალია მორწყვიდან დაწყებული რაღაც დამთავრებული, რომ ბევრი საინტერესო ჩვენი მხრიდან გავაგრძელებთ ისევ აქტიურ რეჟიმში კომპანიის მონიტორინგს, რამდენად არაფასადურად ასრულებთ ვალდებულებებს, რა თქმა უნდა, კითხვები კიდევ გვექნება და დრო და დრო კომუნიკაცია გაგრძელდება. კიდევ ხო, იმედი გვაქვს ჩვენი შეშფოთების მიზეზი აღმოიფხრება და კომპანია გააგრძელებს, იმიტომ რომ ახლა დამთავრდა საარჩევნო პერიოდი, შეიძლება ეს საარჩევნო ციებ-ცხელების გამო თქვენ ძალიან მშვიდ რეჟიმში და კონსტრუქციულ რეჟიმში იყავით, ახლა ესე აღარ იყოს, აქედან გამომდინარე იმედი გვაქვს, რომ ახალი დირექტორი გააგრძელებს ამ გზას და ეს არ იყო რაღაცა ეს ხუთვიანი მუშაობა არ იყოს ახლა ჩვენი ვართ რომ ხო, არა, ჩვენი მხრიდან როგორც საჭირო არის. მადლობა ყველას მობრძანებისთვის. ძალიან მიხარია რომ აი ესეთ რეჟიმში ვაგრძელებთ სამუშაოს. მე მგონი ეს ერთადერთი გზა საბოლოოდ მივახციოთ იმ შედეგს